ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. ქრისტეშობის დღეს მოგილოცავთ ყველას, ვინც დღევანდელ დღეს აღნიშნავს. წარმატებულ და ბედნიერ 25 დეკემბერს მთელ კვირაულს გისურვებთ, მშვიდობიანად ჩაგვემთავრებინოს და ასევე შევხვედროდეთ 2018 წელს და მშვიდობიანად ჩაგვემთავრებინოს 2017 წელი, რომელიც საკმაოდ რთული გამოდგა. კიდევ ერთხელ კაი გამარჯობა ყველას და იმედია განწყობაც შესაბამისად წინას ახალწლო გაქვთ და ახერხებთ რომ მაქსიმალურად მომზადებულები და შესაბამისი განწყობით შევხვდეთ ახალ 2018 წელს, ვიცი და სამწუხაროდ ბევრი ამას ვერ მოახერხებს იმის გამო რომ მათი შემოსავლები და გასაგანი მოსაკლისებულია და ვერ წვდება ხელთ იმ პროდუქტებს, რომელთაც საკმაოდ ცეცხლიც უკიდია და იდეაში ტრადიციები ქართული წინას ახალწლო სუფრასთან დაკავშირებით შესაძლოა ბევრსაც დაერღვეს. მარხვაზეც ბევრი იქნება, თან წლევანდელი საშობაო მარხვა თევზით ხსნილია და იქნება ამითი უფრო იოლად გავძვრეთ, თან გემრიელადაც. თევზი კი საქართველოში ხელმისაწვდომი რო უნდა იყოს. სვის ქვეყანა ვართ ბოლოს და ბოლოს. კი არის სანატრელი ოცნება ბოლო რამდენიმე ათწლეულის განმავლობაში. თევზ წარმოება ისე ძალიან კარგად დაუკვირდა ჩემს სიტყვებს, რომ ეს შემდგომ არ გახდეს მომავალში რაიმე დამატებითი გასჯის საგანი. თევზწარმოება მასობრივი და ინფრასტრუქტურულად სისტემური საბჭოთა კავშირის დროსაც არ ყოფილა საქართველოში. წელსაც ამის მიზეზად ბევრი რამ სახელდება, უმეტესწილად ფიგურირებს უცხოური კომპანიებისთვის მინიჭებული განსაკუთრებული პირობები თევზჭერაზე, რომელიც ბოლო 10 წლეულის განმავლობაში ამ პრივილეგიით სარგებლობენ. რამდენად არის ეს თევზის წარმოების და მეურნეობის ხელისშემშლელი ვერ გეტყვით. ბოლომდე არ ჩამიხედავს თემაში, რომელიც საჭიროებს სერიოზულ შესწავლას, თუმცა ამასობაში ერთ-ერთი ადგილიდან და განსაკუთრებულად ჩვენიერი რეგიონიდან, რომელსაც ასევე საკმაოდ დიდი განვითარების პოტენციალი აქვს, რომელსაც ასევე არასდროს უმართლებდა ადგილობრივ თუ წარმომადგენლობით არჩევნებში. მოკლედ ფოთზე მაქვს საუბარი, საიდანაც გვაქვს მორიგის სიახლეები, რომელსაც ახლა შემოგთავაზებთ. ისე არ დაგიმალავთ და საკრებულოს თავმჯდომარისთვის 7 თანაშემწის გამწესების თემა 2017 წელს ნამდვილად ბოლო საინტერესო ამბავი მეგონა ფოთიდან, თუმცა ფაზისის არაჩვეულებრივი ქალაქიდან და ქართული საზღვაო კარიბჭედან, რომელიც აი ამ კარიბჭეს პირველი ალაგია, მორიგი საინტერესო მოვლენების მოლოდინში ვართ. ქალაქის მერი თევზის გადამამუშავებელი ქარხნების მეპატრონეებს ალტერნატიულ ტერიტორიებს თავაზობს და ამის მიზეზად გოჩა კურდღელია არც მეტი არც ნაკლები თევზის სუნის პრობლემას ასახელებს. ფოთის მერის ცნობით ქალაქის მერმა წერილის მიმართა გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრს, რის საპასუხოდაც ქალაქში გაგზავნილია სპეციალისტთა ჯგუფი, რომლებიც იკვლევენ თუ რამდენად ახლავს უსიამოვნო სუნი თევზის ტრანსპორტირებას და გადამუშავების ტექნოლოგიურ პროცესს და რამდენად საზიანოა იგი ამ ადამიანის ჯანმრთელობისთვის. გოჩა კურდღელია აღნიშნულ კითხვებზე პასუხს და ექსპერტიზის შედეგებს უკვე რამდენიმე დღეში ელოდება. მოკლედ მუნიციპალიტეტის მერმა ასევე წერილობით მიმართა ქარხნების ხელმძღვანელებს და უსიამოვნო სუნის საბრძოლველად და გავრცელების აღმოსაფხვრელად ღონისძიებების გატარებას თხოვა. ციტირებ, ადგილობრივი ხელისუფლება მზად არის თავის უფლებამოსილების ფარგლებში გვერდით დაუდგეს საწარმოთა ხელმძღვანელობას პრობლემის მოსაგვარებლად. მათ შორის ქალაქის მერი ტერიტორიებსაც თავაზობს ალტერნატიულს დასახლებული ზონებიდან ქარხნების გადასატანად. ვკითხულობთ ფოთის მერიის განცხადებაში. ამასობაში კი ეს ეთყობა ზრუნვამ ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში ფოთის ადგილობრივი მუნიციპალიტეტის მხრიდან ტურიზმის შემდგომ განვითარებაზე უმალ გამოეხმაურა
ბრიტანული გამოცემა FDI Intelligence, რომელიც 2017-18 წლებისთვის ტურიზმის სფეროში მომავლის საუკეთესო საინვესტიციო ჩემო ბატონო ლოკაციებს შორის ასახელებს საქართველოს. ეს ჯილდო საქართველოს რამდენიმე მიმართულებით დაიმსახურა SPA და გამაჯანსაღებელი სექტორი, ფინანსური მხარდაჭერის მექანიზმების დარგში, ასევე უცხოელი ვიზიტორების მრავალფეროვნებისა და ქვეყანაში საერთაშორისო ვიზიტორების გამარტივებული პროცედურებით მიმოსვლის მიმართულებით წამყვანი ქვეყანა გახდა. ესე აღნიშნავს ამას ბრიტანული გამოცემა. ინვესტიცია სასტუმრო ინდუსტრიის დარგში საკმაოდ მნიშვნელოვანია ისეთი ქვეყნისთვის, რომელმაც გარდამტეხი ზრდა აჩვენა საერთაშორისო ტურისტების ნაკადით, სწორედ ამიტომ ტურიზმის სფეროში საქართველოს მომავლის ერთ-ერთ საუკეთესო ლოკაციად დასახელდა. მიმდინარე წელს ამ სექტორში მთავარ მიღწევად 70 მილიონი ევროს ოდენობით განხორციელებული ინვესტიცია ითვლება, რომელიც 7 ვარსკვლავიანი სასტუმროს Biltmore Hotel Tbilisi მშენებლობისთვის გამოყო უცხოელმა ინვესტორმა, ხოლო 25 მილიონიანი ევროს ინვესტიცია განხორციელდა 5 ვარსკვლავიანი სასტუმრო Castello Mare Hotel and Wellness Resort-ის მშენებლობისთვის, რომელიც შავი ზღვის სანაპიროზე მდებარეობს. ამ ყველაფერში სასიხარულოს გარდა ცხადია არაფერი იქნებოდა, რომ არა ტრადიციულად გასაკვირი. სად აღმოაჩინა FDI Intelligence-მა საქართველოში ან გნებავთ სოფლიოში 7 ვარსკვლავიანი სასტუმროები, ვინ მიანიჭა 5 ვარსკვლავი არსებულ სასტუმროებს, ან საერთოდ 7 ვარსკვლავი, რომელიც ბუნებაში არ არსებობს. ყოველ შემთხვევაში აღიარებული ევროპული სტანდარტით და პირველად მისი ტირაჟირება მოხდა ბურჯ ალ-არაბის გახსნისას. ეტყობა არაბული ბუნების გავლენაა, რომ Biltmore-ს 7 ვარსკვლავი მიანიჭეს, თორემ სხვა ახსნა საქართველოში 5 ვარსკვლავზე მეტის მქონე სასტუმროების არსებობისას ცოტა რთულად წარმომიდგენია. იმედია ეს ერთად მოძველებული სისტემა საერთოდ ვარსკვლავების მინიჭებისა, რომელიც არა მხოლოდ მორალურად, არამედ რეპუტაციულადაც გაცვდა, შესაბამისი მსჯელობის საკანი გახდება და ვინ თუ არა ჩვენი არაჩვეულებრივი მაიასიდამონიდე გაგვარკვეს ამ ეგრეთ წოდებული რეიტინგების ამბავში და იმედია საინტერესო მსჯელობა შედგება საქმიანი დილის სტუდიაში. ამ სტუდიაში კიდევ ბევრი საინტერესო ამბის მოსმენას შეძლებთ და მოისმენდით კიდეც უკვე, რომ ქართული ვაიფიშერი Uber-თან თანამშრომლობას გეგმავს. ქართული კომპანიის თანადამფუძნებელი დავით ხოსროშვილი BMG-სთან ამბობს, რომ ამ ეტაპზე კომპანიას ლიტვაში 12 კლიენტი ყავს. მომდევნო წლიდან კი რამდენიმე მსხვილ კომპანიასთან თანამშრომლობას განიხილავენ, მათ შორის Uber-თან. კომპანია გაფართოებას გეგმავს ყაზახეთსა და აზერბაიჯანში. ეს ის ქართული ვაიფიშერია, რომელიც Forbes-ის 2017 წლის და იდეაში პირველი დაჯილდოების გამარჯვებული გახდა. 100 ჯერ უფრო მეტად მეამაყემა ვაიფიშერი Forbes-ის ამ მორიგიის სწორი არჩევანის ფონზე. თუ არ იცით, შეგახსენებთ, რომ ვაიფიშერი კომპანიებს ინტერნეტში ინოვაციური სარეკლამო ხაზით სარგებლობის საშუალებას თავაზობს. მოკლედ, კომპანიის პარტნიორი და დამფუძნებელი დავით ხოსროშვილი ბრძანებს, რომ საინვესტიციო კომპანია Sovereign Man უпроსოდ აი ამ კომპანიის მენეჯმენტი ვაიფიშერი დაინტერესდა, რის შედეგადაც კომპანიაში თანხის ჩადების სურვილი 51-მა ინვესტორმა გამოთქვა. აქაც მაგია, 51 ინვესტორი ხოსრომ და დანარჩენებმა როგორ მოახერხეს. მათი უმეტესობა ამერიკიდან არის, რომლებმაც ვაიფიშერი ჯამში $9 მილიონი ინვესტიცია არგუნეს. წარმატებები ვაიფიშეს 41 და 4 ჯერ 41-ს გამოვაცხადებ. თავარია თქვენ მეტი ინვესტორი ყავდეთ და ყველაფერს 41-ზე გვაყოფ, რომ თქვენ მოიზიდეთ ინვესტიციები. ჩემო წარმატებულო და ნიჭიერო მეგობრებო. ბიზნეს საზოგადოებისთვის კიდევ ერთი საინტერესო ამბავი მაქვს არჩევნებზე, ასევე EU-ზე და კვლავ უალტერნატივოზე. როგორც იქნა, არა, მანამდე სხვა ამბავი მაქვს. საქართველოს სროლის ფედერაციას ყავს ახალი პრეზიდენტი. და მას ბიზნესმენი თამაზ სომხიშვილი უხელმძღვანელებს, რომელიც ერთხმად აირჩიეს. მოკლედ, სპორტალ-G, ეს პორტალი წერს, რომ სომხიშვილი პრეზიდენტობის ერთადერთი კანდიდატი იყო. უფრო დეტალურად რას საქმიანობს ბატონი თამაზ სომხიშვილი და რატომ არის მისი ინტერესის სფერო სროლა და ფედერაცია მისი, ანუ სროლის ფედერაცია.
ამას აუცილებლად მოვიკითხავთ BMG-ს საშუალებით უახლოეს მომავალში. ახლა ცოტა საქართველოსაც გავცდეთ. საუდის არაბეთის მთავრობა კარგ მადაზე ტრადიციულად არის და ანტიკორუფციული ღონისძიებების ფარგლებში ყველაზე მდიდარი ტუსაღისგან, ანუ პრინც ალვალიდ ბინ ტალალისგან მინიმუმ 6 მილიარდ დოლარს ითხოვს თავისუფლების სანაცვლოდ. ეს არის ყველაზე დიდი თანხა მოთხოვნილი ანტიკორუფციული ღონისძიებების ფარგლებში, რაც საუდის არაბეთში ჩატარდა. ჯამში ეს შესაძლოა დასრულდეს კიდეც კომპანია Kingdom Holding-ში მესაკუთრეთა სერიოზული გადანაწილებით. ამ კომპანიის საბაზრო ღირებულება 9 მილიარდ დოლარს აჭარბებს. სხვათა Bloomberg-ი პრინც ალვალედის ქონებას 19 მილიარდ დოლარად აფასებს და იგი ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი ადამიანია პლანეტაზე. ალვალედი Kingdom Holding-ში კი 95%-ს ფლობს. ის ასევე მონაწილეობს ისეთ გლობალურ კომპანიებში, როგორც ინვესტორი, არის თანამონაწილე Twitter-ში, Four Seasons-ში და ანკორის ქსელის სასტუმროებში, ასევე GD.com-ში და კიდევ მრავალი სხვა. მასშტაბური ანტიკორუფციული ღონისძიებები არ ჩატარებულა, თუმცა 22-23 დეკემბერს და ასევე შემდეგ სხვა დღეებში მთელი საქართველოს მასშტაბით, მათ შორის თბილისში საპოლიციო კონტროლი და ოპერატიული საგამოძიებო ღონისძიებები განხორციელდა. მათივე ინფორმაციით, ამ ღონისძიებების შედეგად დაკავებულია 127 პირი. სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენისთვის საუბარია 45 პირზე. მათ შორის უკანონო ცეცხლსასროლი იარაღის უკანონო შეძენა შენახვის ტარებისთვის და ნარკოტიკების უკანონო შეძენა შენახვისთვის დაკავებულია სხვადასხვა პირების. მოკლედ გატარებული ღონისძიებების შედეგად, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტრო იუწყება, მათ ასევე მოახერხეს 5 ძებნილი პირის დაკავებაც. ცივი იარაღის ტარების ფაქტზე გამოვლენილია 96 პირი და ამოღებულია 1 კილოგრამზე მეტი ჰეროინი და ასევე სხვა ნარკოტიკული საშუალებები. 73 ერთეულ ცეცხლსასროლ იარაღზე მიუთითებენ შინაგან საქმეთა სამინისტროს პრეს ოფისის წარმომადგენლები და იუწყებიან, რომ ამოღებულია 54 ხელხუმბარა, 122 კაფსულ დეტონატორი და 3740 ვაზნა. მე მგონი საომრად მიდიოდნენ. საპოლიციო კონტროლის შედეგად სულ გადამოწმდა 52,000-მდე პირი. ასევე დაკავებულია რამდენიმე ნარკორეალიზატორი, მათ შორის ერთ-ერთი უცხო ქვეყნის მოქალაქეა. საზოგადოებას არ უგზნია ყოველ შემთხვევაში და ჩვენამდე ვიდრე კვირამდე არ მოსულა რაიმე ტიპის ამბები, ასევე რაიმე ტიპის ძველმოდურ რეიდებზე ან გადაჭარბებულ უფლებამოსილებაზე თუ არ ჩავთვლით გუშინ წინდელ საღამოს და გუშინდელ დღეს, როდესაც მოქალაქე ზვიად რატიანი, იგი პოეტი გახლავთ, საუბრობდა მის მიმართ გადაჭარბებულ ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ ზეწოლაზე. ამას საზოგადოებაც გამოეხმაურა, შინაგან საქმეთა სამინისტროს გენინსპექციამ თემაზე მოკვლევა დაიწყო და ისინი მზად არიან შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლის მხრიდან ნებისმიერ გადაცემაზე საკმაოდ კაცრი რეაგირება მისცენ. ამასობაში პოეტ ზვიად რატიანის დაკავებაში მონაწილე პოლიციელს შეუჩერდა უფლებამოსილება საკითხის საბოლოო გარკვევამდე. ფაქტია, რომ დანაშაულის წინააღმდეგ პრევენციული ღონისძიებები უფრო აქტიურად უნდა ტარდებოდეს. ეს თქვენი ტერმინოლოგიით რეიდები და პოლიციური კონტროლი, თორემ პრევენციული ღონისძიებები იდეაში მართლაც უნდა გაგრძელდეს და რაც თავარია 21 საუკუნეში ნამდვილად ღირს ფიქრი ამ პრევენციული ღონისძიებების დახვეწაზე და ახალ ფორმებზე. ამის მიზეზი მარტივია. პრევენციული ღონისძიებები საჭიროა და უნდა იცოდეთ, ვინც ამ ქალაქში დადიხართ და მხოლოდ მაშინ არ უნდა მივცეთ რეაგირება, როცა უბედურება მოხდება, რომ გავიგოთ, რამდენი იარაღიანი დადის საქართველოს დედაქალაქში და მის სხვა ქალაქებში. ამბავი მედიაზე და მედიისთვის კი შემდეგია, რომ პარლამენტმა როგორც მოსალოდნელი იყო და საჭიროც იყო ხმა ბოლომდე უყარა კანონს მაუწყებლობის შესახებ, მიუხედავად კომიტეტის კიდევ ერთი წევრის პარლამენტარ დავით ჭიჭინაძის პროტესტის ამ კანონზე,
ეხლა სხვა არაფერი არ რჩება, რომ ბატონ დავითთან ერთად დაველოდოთ პრეზიდენტ მარგველაშვილის პოზიციას შესაძლო ვეტოსთან დაკავშირებით, რომელსაც როგორც პარლამენტის ვიცე-სპიკერი თამარ ჩუგოშვილი ბრძანებს, ყურადღებით გაეცნობიან და საჭიროების შემთხვევაში გაითვალისწინებენ. ნახოთ, რას იზამს პრეზიდენტი მარგველაშვილი, ალბათ ბევრი საქმე აქვს და წონეს ამ თემაზე შეხვედრებიდან გამომდინარე არგუმენტებს, რომ საბოლოოდ მძიმე ან მისთვის უმძიმესი გადაწყვეტილება მიიღოს მორიგ ვეტოსთან დაკავშირებით. უფრო კარგი ამბავი მედიისთვის კი გახლავთ გიორგი მგელაძეს საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის თავმჯდომარედ მესამედ არჩევა. ჟურნალისტური ეთიკის ქარტია საკუთარი მისიის ფარგლებში იხილავს ჟურნალისტების მხრიდან პროფესიული სტანდარტების დარღვევის ფაქტებს ქარტიაში შესული განცხადებების საფუძველზე. იგი ასევე ეწევა საგანმანათლებლო შემეცნებით საქმიანობას მედიის რეპორტიორების და ზოგადად ჟურნალისტების ასამაღლებლად. თანამშრომლობს სხვადასხვა საერთაშორისო თუ ადგილობრივ ორგანიზაციებთან, მათ შორის პროფესიულ გაერთიანებებთანაც და ხელს უწყობს ჟურნალისტური ეთიკის ნორმების პოპულარიზაციას, მათ მიმართ პატივისცემის დამკვიდრებას. ასევე თემაში არის მედიის მონიტორინგის კვლევები და გამოცემები და ეს იგი ლობირებს ასევე ჟურნალისტთა უფლებების დაცვას და ჯანსაღი თავისუფალი მედია გარემოს შექმნას. მე BMG-ის სახელით ულოცავ მედიის გამორჩეულ წარმომადგენელს გიორგი მგელაძეს ამ პოზიციაზე არჩევას. გიორგის საქმიანობა დასტურია სრულად განსხვავებული, მშვიდი, გაწონასწორებული და სამართლიანი მედია პროდუქტების მომზადებისას. სამწუხაროდ გუშინდელი ღამე ვერ გამოდგა მშვიდობიანი ქრისტესშობას კალენდრის ერთ-ერთი თარიღით საქართველოს დედაქალაქი საკმაოდ მძიმე რამდენიმე ინციდენტით შეხვდა. საუბარია დინამო სტადიონის მიმდებარე ტერიტორიაზე და ასევე სასტუმრო რუსში გაჩენილ ხანძარზე. ყველაზე მძიმე, რაც დიდუბეში მოხდა თორშტებით საბაძის ქუჩაზე, გახდათ ის, რომ დინამო სტადიონის მიმდებარე ტერიტორიაზე გაჩენილ ბინაში ხანძრის შედეგად, როგორც ინტერპრეს ნიუსი იუწყება, დაღუპულია 3 ადამიანი და დაშავდა კი 1. რაც შეეხება სასტუმრო რუმს, იქ საკმაოდ ოპერატიულად მოხდა ევაკუირება სტუმრებისა და ასევე დამსწრე პერსონალისა და შესაბამისად ყველა უნებელია და დაშავებულთა შესახებ ინფორმაცია არც არსებობს იმარტივი მიზეზის გამო, რომ ყველას გახლავთ უნებელი სასტუმრო რუმში. აი, რაც შეეხება დიდუბეში მოხდარ ფაქტზე, რომელზეც ასევე ცალკე იძიებს შესაბამისი საგამოძიებო სტრუქტურები, როგორც მოგახსენეთ, საინფორმაციო სააგენტოები უწყებიან 3 დაუპულისა და 1 დაშავებულის შესახებ. ჩვენ გულწრფელ თანაგზნობას უცხადებთ დაუპულთა ოჯახებს. მოდი ვნახოთ კიდევ რა იქნება დღეს საქმიან დილაში. 25 დეკემბერს დილას საქმიანად ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად იწყებენ. თეკეტ აკადემიის დირექტორი ლიკა ბერუაშვილი და მოადგილე ალექსი ჩიბარაშვილი. ბატოის სამედიცინო ტურიზმზე პაატარატიანი და თათია ჩაფიჩაძე. ელენე ჩომახიძის სტუმრები იქნებიან ნაზი ჯანეზაშვილი, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი, ოლიკო შერმადინი, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს იურისტი, ვახტანგ თორდია, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ყოფილი წევრი. ლივინგსტონის კრეატიული დირექტორები გიორგი ავალიანი და ლევან ლეფსორიძე სტუმრობენ. მას პინძლობ თამოთელია სტრიპექსის სტრატეგიული პროექტების ხელმძღვანელს, გიორგი მჟავანაძის, აისეტის უფროს მკვლევარს. და რა თქმა უნდა, ემილ ავდალიანის რუბრიკა. ორშაბათის ვიდეო ბლოგში ამჯერად ნობელების და როთშილდერების ისტორიის მეორე ნაწილით. რა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა, TV პირველზე. საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფი შუა აზიის ბაზარზე გააქტიურებას გეგმავს. საფრანგეთში კონიაკის მწარმოებელი ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანია Distiller Tessenderfilds-ი საქართველოში ღვინის ბრენდის წარმოებით ინტერესდება. რა შეთავაზებები აქვს ანტრეკოტს ფალიაშვილის 82-დან მომხმარებლებისთვის? საკმაოდ საინტერესო და მე ვიტყოდი დახუნძლული სტუმრობა ნინი ლონგურაშვილისა ახალგახსნელი მაღაზიიდან
რომელიც ფალიაშვილის ქუჩაზე მდებარეობს. ასევე უხვი იყო დანიშვნები, სხვადასხვა დანიშვნები გასულ კვირაში. მინდა მოგახსენოთ, რომ ეკონომიკის სამინისტროში ენერგეტიკის მიმართულებით ახლა 2 მინისტრის მოადგილე შრომობს. როგორც სამინისტროს ოფიციალურ ვებგვერდზე ვკითხულობთ, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროსთან ენერგეტიკის სამინისტროს გაერთიანების შემდეგ განახლებულ უწყებაში ძველი სტრუქტურიდან ენერგეტიკაზე რომეო მიქაუტაძე და გიორგი ჩიქოვანი შრომობენ. რაც შეეხება ენერგეტიკის მინისტრის კიდევ ერთ ყოფილ მოადგილეს, თორნიკე რიჟვაძეს, რომელიც მიქაუტაძესთან და ჩიქოვანთან ერთად ენერგეტიკის სამინისტროში მინისტრის მოადგილეს პოზიციას იკავებდა. იგი აცხადებს, რომ მასთან დაკავშირებით ამ ეტაპზე მთავრობაში კონსულტაციები გრძელდება და შესაბამისად უახლოეს მომავალში გვეცოდინება სიახლეები. აი ენერგო დანიშვნები რომ გავაგრძელოთ, სემექში დაინიშნა კიდევ 2 ახალი წევრი. საუბარია დავით ნარმანიაზე და გოჩა შონიაზე, რომლებიც პარლამენტმა სწორედ მარეგულირებელი კომისიის წევრებად დაამტკიცა. ნარმანიასა და შონიას კანდიდატურებს საკანონმდებლო ორგანომ 93 ხმით არც ერთის წინააღმდეგ დაუჭირა მხარი. ისინი სემეკის წევრად 6 წლის ვადით იმუშავებენ. აქაც ერთი რემარკა. დავით ნარმანიას მიმართ შეიძლება ბევრი პრეტენზია ან კომპლიმენტიც იყოს თბილისის მერის 3 წლიან პოსტზე ყოფნისას, მაგრამ სემექში მისი არჩევის გაპროტესტება იმ არგუმენტებით, რასაც მე ვისმენ, რომ ამ გადაწყვეტილებას მე მგონი სრულიად უადგილოა. მე ძალიან მწყდება გული, რომ სემეკის წევრად არჩევა, მათ შორის პარლამენტარებსაც თუ გონიათ, რომ აუცილებლად ენერგეტიკოსი უნდა იყოს, ეს ძალიან ცდებიან. იქ უმთავრესი სწორედ და პრიორიტეტული ჩემი აზრით სწორედ ეკონომიკური განათლება და სწორი გაანგარიშებების მუდმივი ანალიზია. აქ მე მგონი უფრო მეტად სწორედ ეკონომისტების და ფინანსისტების ყოფნა საჭირო პროფესიონალ ენერგეტიკოსებთან ერთად, რომელთაც იმედია ახალი ობიექტების, ახალი საინვესტიციო ენერგო ობიექტების მომზადებაში ჩართულობა მათი იქნება მაღალი. ამით სემეკის ამბებს ვერ დავასრულებ. მისი კიდევ ერთი წევრი არ სჯერდება ჩემო ბატონო საქართველოს ფარგლებს და ათენში გამართულ ენერგეტიკული გაერთიანების საუბარია Energy Community-ზე, შეხვედრაზე საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის წევრი. ამ სტუდიაში ჩართვით თუ ხორციელ ხშირად ნამყოფი გიორგი ფანგანი, ენერგეტიკული გაერთიანების მარეგულირებელი საბჭოს პრეზიდენტად ხმათა უმრავლესობით აირჩიეს. აი კიდევ რა სიახლეებია ამ უქმეებზე. მე აშკარად გამიგზელდა პროლოგი, ამაზე უკვე ანა ლაპიაშვილი შემოგვიერთდება ტრადიციულად მას მხოლოდ საინტერესო ბიზნეს ამბები აქვს ჩვენთვის შემონახული. ანა, დილა მშვიდობის წარმატებულ დღეს გისურვებ შენს და ჩვენს მაყურებელს და დარწმუნებული ვარ დაგვახლავებ ახლა ახალ ამბებს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. 25 დეკემბერს სულოცავ, ანუ ქრისტეშობის მათ, ვისაც ეს დღე ქრისტეშობის დღედ აქვს აღიარებული. უხვიდე დატვირთული იყო შოთაშორის უქმეები. გუშინ ანაკლის ღრმაწყლიანი პორტის მშენებლობა ოფიციალურად დაიწყო. პრემიერმა პირველი ბარი დააკრა მიწას, როგორც ამას თავად აანონსებდა ჯერ კიდევ საკანონმდებლო ორგანოში გამოსვლისას. სრულად ამ ამბებზე ცოტა მოგვიანებით იქამდე კიდევ ერთი ხელშეკრულების შესახებ გეტყვით, რომელსაც ხელი საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილემ გიორგი ჩიქოვანმა, საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის გენერალურმა დირექტორმა და გერმანიის რეკონსტრუქციის საკრედიტო ბანკის წარმომადგენელმა მოაწერეს. ეს არის საქართველოს ელექტროგადამცემი ქსელის გაფართოების პროგრამის დაფინანსების და პროექტის განხორციელების ხელშეკრულება, რომლის საფუძველზეც ევროკავშირმა სამეზობლო საინვესტიციო მექანიზმის საშუალებით 9.900.000 ევროს ოდენობის გრანტი გამოყო. ამ პროგრამის მიზანს წარმოადგენს ჰიდროელექტროსადგურების ქსელის ინტეგრაციის ხელშეწყობისათვის ქსელის ინფრასტრუქტურის უზრუნველყოფა, ელექტროგადამცემი ხაზის გამტარუნარიანობისა და ტრანსსასაზღვრო ვაჭრობის მოცულობის გაზრდა, ასევე საქართველოს ენერგომომარაგების უსაფრთხოების გაუმჯობესება. წინასწარ რაც ვიცით ის არის, რომ საქართველოს ელექტროგადამცემი ქსელის გაფართოების პროგრამის ფარგლებში წყალტუბო, ახალციხე, თორთუმის ქსელთან მიერთება განხორციელდება, გურიაში ელექტროგადამცემი ინფრასტრუქტურის გაძლიერება მოხდება და ჩრდილოეთ რგოლის მშენებლობისა და კახეთის რეგიონში ელექტროგადამცემი ინფრასტრუქტურის გაძლიერების პროექტები განხორციელდება. მოკლედ, ეს მხოლოდ შესავალია, დანარჩენი ბიზნესი ახლებით კი რამდენიმე წამში ვართ ეთერში.
Აი ესეთი მიმდინარე წელს საქართველოს ეკონომიკის 4.8%-იან ზრდას ელოდება, მომდევნო წლის პირველ კვარტალში კი ზრდის მაჩვენებელი მათივე პროგნოზით 3.3% იქნება. ზრდას კვლევით ინსტიტუტი საქართველოს მეზობელ ქვეყნებში გააქტიურებულ ეკონომიკურ ზრდას უკავშირებს, რამაც ქართულ პროდუქტებზე მოთხოვნის ზრდა გამოიწვია. ასე მაგალითად, სომხეთის სტატისტიკის სამსახურის მონაცემებით ოქტომბერში ეკონომიკა 17.6%-ით გაიზარდა, წლის მესამე კვარტალში სომხეთში მუშიპოს ზრდა 3.5% შეადგინა. საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფი შუა აზიის ბაზარზე გააქტიურებას გეგმავს მომავალ წელს ჯგუფი უზბეკეთში ოფისის გახსნას და ელექტრო და ბუნებრივი რესურსებით ვაჭრობის დაწყებას განიხილავს. ეს ოფისი დაკავდება იმით, რასაც დღეს ვაკეთებთ მცირე რეგიონალური მასშტაბით უახლოეს სამეზობლოში. ეს მიმართულება საკმაოდ კარგად გამოგვდის და რეგიონში მოქმედ ყველა ქვეყანას და მსხვილ კორპორაციასთან თანამშრომლობთ და გვინდა რომ იგივე მოდელი შუა აზიაშიც გადავიტანოთ, ამბობს GIG-ის გენერალური დირექტორი. სურაბ გელენიძის თქმით, ეს იქნება ყველა მიმართულებით ვაჭრობის განვითარების პლატფორმა გეგმაშია უზბეკეთის, თურქმენეთის და ყაზახეთის დაფარვაც. ის ამბობს, რომ საქართველოს უმსხვილესი ინდუსტრიული ჯგუფი მომავალ წელს არაერთ პროექტს განახორციელებს. გუდაურში ხელოვნური ტბა 2018 წლის ბოლომდე მოეწყობა. ამის შესახებ BMG-ის მთის კურორტების განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელმა განუცხადა. სანდრო ონოფრიშვილის თქმით, პროექტს კომპანია ფერი ახორციელებს, რომელმაც სამუშაოები მომდევნო წლის ბოლომდე უნდა დაასრულოს. მისი ინფორმაციით, როგორც კითოული დადნება, კომპანია დაიწყებს მუშაობას. ამჟამად კი პროექტების სამუშაოები მიმდინარეობს. პროექტის ავტორები კი აღნიშნავენ, რომ ხელოვნური ტბა გუდაურში სეზონის უფრო ადრე გახსნა შეუწყობს ხელს, რადგან ტბა ხელოვნური გათოვლიანებისთვის არის საჭირო. ხელოვნური გათოვლიანება კი ბუნებრივი კლიმატური პირობებისაგან დამოუკიდებლობის საშუალებას იძლევა. საფრანგეთში კონიაკის მწარმოებელი ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანია Distillers and Iron Files საქართველოში ღვინის ბრენდის წარმოებით დაინტერესდა. კომპანიის დირექტორი სოფლის მეურნეობის მინისტრსაც შეხვდა, სადაც აგრარულ დარგში არსებულ ვითარებაზე ისაუბრეს. სოფლის მეურნეობის მინისტრმა კი საქართველოში ღვინის კულტურის 8000 წლიან ისტორიასა და ღვინის წარმოების მდიდარ ჩვევებზე გაამახვილა ყურადღება და საკონიაკის სპირტების მწარმოებელ ქართულ Bolero & Company-ზე გააკეთა აქცენტი. შეხვედრაზე თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებებიც განიხილეს და აღინიშნა, რომ ჩინეთთან გაფორმებულ ხელშეკრულებასა და ჩინეთთან ორმხრივი სავაჭრო ურთიერთობების გაღრმავება მოხდება. ფრანგულმა მხარემ ქართული ღვინის ბრენდის ექსპორტის ზრდის შესაძლებლობები და ქართული საბრენდო სპირტის საფრანგეთის და ჩინეთის ბაზარზე გასვლის პერსპექტივები და ქართულ მხარესთან ერთად ერთობლივი პროექტების განხორციელების სურვილი გამოთქვა. ქართული ლუდის კომპანიის დირექტორის განცხადებით, კომპანიის მწარმოებულ ლუდის სახეობებს მთლიანი ლუდის ბაზრის 32% უკავია და როგორც განმარტავენ, წარმოადგენს კრაფტს, რომელმაც ბაზარზე დიდი მოწონება დაიმსახურა. ასევე აღნიშნულია, რომ კომპანია ლოიალურ მომხმარებელზე აკეთებს გათვლას და მათთვის მომავალი წლისათვის სიახლეებია დაგეგმილი. ბაზარზე ქართული თხილის პასტა გამოჩნდა. კომპანია ჭკვიანი თხილის საოჯახო ბიზნესია, რომელიც დამფუძნებლებიც ინო ანდრიაძე და შოთა მურცხვალაძე არიან. ამ ეტაპზე კომპანია სამი სახეობის პასტას უშვებს, ეს არის ქართული თხილი, მიწის თხილი და ნუში. გაზაფხულიდან კი კომპანია გოგრის თესლზე დამზადებულ პასტასაც გამოუშვებს, რომელსაც მოტკბო გემოს გარდა სხვა სახეობებიც ექნება და სუნელები და სხვადასხვა სანელებლებით იქნება შეზავებული. BMG-სთან საუბრისას კი კომპანიის ერთ-ერთი დამფუძნებელი ამბობს, რომ ჭკვიანი თხილი ქართული თხილისგან, თაფლისგან და ვანილისგან დამზადებული ნატურალური პროდუქტია. ნედლეულის კომპანია დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოში ქარხნებისაგან ყიდულობს. ფალიაშვილის 92 ნომერში შუაგულ ვაკეში ხორცს პროდუქტების ახალი მაღაზია გაჩნდა. ანტრეკოდი ასეთი სახელწოდებით, სადაც სულ ახალი და მრავალფეროვანი ხორცის სახეობები დაგხვდებათ. ანტრეკოდის მეგობრებმა გადაწყვიტეს, რომ ყოველ კვირას გარდა არსებული ხორცისა სოფლის ნობათის ბაზარიც გარეთ გამოიტანონ. პარასკევი, შაბათი და კვირა ფალიაშვილზე მუდმივად ხალხმრავალია. დილის 9-დან საღამოს 9 საათამდე მომხმარებელს ანტრეკოდი ემსახურება, შაბათ დღეს კი გამართულ ბაზარს ნინი ლონგურაშვილი სტუმრობდა. ფალიაშვილის ქუჩაზე ხშირად მოსერნი ადამიანებს მხოლოდ ერთი კითხვა ებადებათ ხოლმე: აქ რა ხალხმრავლობა და ნეტარ რა ხდება?
აქ ანტრეკოტია. ფალიაშვილის 92 ნომერში 9-დან 9-მდე სულ ახალი საუკეთესო ხორცი გელოდებათ, რომელიც რა თქმა უნდა ჰიგიენის 100%-იანი დაცვით მუშავდება და ხორცის არჩევანში ანტრეკოტისავით საუკეთესო ყასაბის სულ დაგეხმარებათ. ეს ზურაა ყასაბი. ხო და ესეთ ზურას შეპიწყინებული გოჭი პირდაპირ ღუმელიდან და შაშხი ზურასგან. მოკლედ ასე, ანტრეკოტში მუდმივად ხორცის მრავალფეროვნებაა. ზურა ყოველდღიურად საუკეთესო ხორცის ნაჭრებს არჩევს თქვენთვის და ზუსტად იცის, რომელი კერძისთვის, რომელი ხორცია იდეალური. მომხმარებელს თავაზობთ ყოველთვის ახალს, სულ ახალი, ჩვენი სლოგანადაც შეიძლება ითქვას, ყოველთვის ახალი ხორცი არის და შესაბამისად ამ ახალი ხორცისგან შესაბამისად დამზადებული ხორც პროდუქტები. სოსისები, ძეხვეული, ვიჩინა, სალა ეგრეთ წოდებული, რულეტი, ხბოსი, რულეტი ღორის და ასე შემდეგ. ამ ძეხვეულს და სოსისებს ამზადებს ჩვენი მეგობარი და პარტნიორი კომპანია ქართული პრემიუმი, რომელიც სწორედ აი ამ ხორცისგან ჩვენგან მიწოდებული ამ ხორცისგან პირადად ჩვენთვის ამზადებს ამ ძეხვეულს ყოველგვარი გენ-მოდიფიცირებული დანამატების გარეშე. ჩვენ მეგობრებთან ერთად გადავწყვიტეთ ყოველ შაბათს მოვაწყოთ შაბათის ნობათობა, ესე დავარქვით, სადაც წარმოდგენილი არის სხვადასხვა პროდუქტი, მაგრამ ყველაფერი არის ნიტრატების და სასუქების გარეშე. გარეთ ნამდვილი სოფლის არომატია. ყველა პროდუქტმა სხვადასხვა სოფლიდან ანტრეკოტის ეზოში დაიდობინა. ეს ყოველკვირეულია. შუა გულვაკეში გამართული ბაზარი უსასუქო კარტოფილის, თუშური და ხიზაბავრული ყველის, ნატურალური თაფლის, კახური ჩურჩხელების და სოფლის სხვა ბევრი გემრიელობების გამო ანტრეკოტის ეზო ვაკელების საყვარელ ადგილად იქცა. აქ ყველაფერი გემრიელი და ახალია. აქ მისულს ისე არავინ გამოგიშვებს ერთი ჭიქა ოჯახში დაყენებული თუთის არაყი რომ არ დალიო. მისაყოლებელი უხვადაა და ამინდიც დალევისკენ გიბიძგებს. მოკლედ, წინა საახალწლო პერიოდი ანტრეკოტის მეგობრებმა ასე იციან. შევანილი ლოგურაშვილმა. მაგ მინდოდა მე თქვა, რომ თუთას დედამ რომ თუთის არაყი საოცარი მასპინძლების ხელში მოხდა, ნინი ლოგურაშვილი მინდა გითხრა. ანტრეკოტი მხოლოდ პირველ ნაბიჯებს დგავს, მე ვიცი უნარები და გულწრფელი დამოკიდებულება საქმის მიმართ ანტრეკოტის დამფუძნებლების ყოველ მხრივ ვიცი და დარწმუნებული ვარ, რომ ანტრეკოტი ადრე თუ გვიან გახდება ანა სხვათა შორის შენი შემდგომი ამბის მსგავსად ჩვენ მოვესწრებით კომპანია ანტრეს მსგავსად ანტრეკოტის გაშლასაც ფილიალების მიხედვით დედაქალაქში, საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ. სახელმა არ უნდა დააბრუნოს მაყურებელი, ანტრეკოტი ქართულია და თანაც ქართული სოფლის ნობათით დატვირთულია, ანტრეკი ფრანგული წარმომავლობის. 2018 წელს ახალი ობიექტების გახსნას უკვე ბათუმში და ქუთაისში აპირებენ. BMG-თან კომპანიის დამფუძნებელი ჟან მიშელი ამბობს, რომ ისინი კიდევ უფრო ფართოვდებიან. ის აღნიშნავს, რომ ამჟამად ლოჯისტიკის საკითხზე მუშაობა მიმდინარეობს და წარმატებით განხორციელების შემთხვევაში მომდევნო წელს საქართველოს რეგიონებში რამდენიმე ობიექტსაც გახსნიან. სამომავლოდ ასევე განიხილება თბილისი-ქუთაისის მაგისტრალზე და კახეთში ახალი ობიექტის გახსნა. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო საქართველოს მელიორაციაში შიდა ქართლში სარწყავი სისტემის და სატუმბის ადგილების მოწყობის პროექტს ახორციელებს. სამუშაოები კი ითვალისწინებს სადაწნეო მილსადენის მოწყობას, წყალაღების კვანძის გაკეთებას და სატუმბს სადგურში აგრეგატების დამონტაჟებას. ამ ღონისძიების განხორციელების შედეგად კი კასპიის მუნიციპალიტეტის 3 სოფლის 1180 ჰექტარზე სასოფლო სამეურნეო სავარგულებზე სარწყავი წყლის მიწოდება უნდა მოხდეს. და ბიზნეს სიახლეების პირველი ნაწილის შემდეგ დრო არის რომ გავიგოთ რა ხდება სავალუტო ჯიხურებში და არა მარტო სავალუტო ჯიხურებში. გიორგი რამდენიმე წამში გაგვაცნობს ინფორმაციას. ამ პარასკევს დოლარი შედარებით გამყარდა, თუმცა დრამატული ცვლილებები ნამდვილად არ ყოფილა. ფასი
პარასკევის ბანკთაშორისი ვაჭრობის შედეგად 2 ლარი და 53 თეთრია, თუმცა სავალუტო ჯიხურებში ამ შაბათ-კვირას 53-54 ფარგლებში იყო ლარი დოლარის წყვილი. ასევე გამყარდა ევროც, მისი ფასი 3 ლარი იყო, თურქული ლირაც 66 თეთრი და ფუნტ სტერლინგის ფასი კი 3 ლარი და 39 თეთრი გახლავთ. მინდა კიდევ ერთი ამბავი გითხრათ, ეროვნული ბანკის პრეზიდენტი და ეროვნული ბანკირი კობა გვენეტაძე მიიჩნევს, რომ ინფლაციის მაჩვენებლის უფრო სწრაფად შემცირებაც არის ცხადია შესაძლებელიო, თუმცა ეს გამოიწვევდა ეკონომიკური ზრდის მკვეთრ კლებას, ასევე უმუშევრობის ზრდას, ინფლაციის ტარგეტირების პირობებში ეკონომიკური ზრდა სხვა ალტერნატივებთან შედარებით ყველაზე მაღალი და სტაბილური გახლავთ, შესაბამისად მიღწეულია ეროვნული ბანკის მანდატით განსაზღვრული ამოცანა ფასების სტაბილურობა და ამავე დროს ეკონომიკის გრძელვადიანი და სტაბილური ზრდა. აცხადებს კობა გვენეტაძე. ვიდრე გვენეტაძე აგრძელებს თავის და ყველას თავარ სატკივარზე ინფლაციაზე და ფასებზე ზრუნვას, ადვოკატებმა უпростоრად მათმა ასოციაციამ, როგორც იქნა აირჩიეს თავმჯდომარე და ის როგორც ბოლო პერიოდში ჩატარებულ ყველა არჩევნებში იყო მოსალოდნელი, ამჯერად როგორც ვიცით ხოლმე წინასწარ გამარჯვებული, აქაც არ იყო რთული განჭრედა, რომ ასოციაციას დავით ასათიანი ჩაუდგებოდა სათავეში. მას წლებია ვიცნობ და უდაოდ უნარიანი შესაძლებლობების მქონე საკმაოდ ნიჭიერი ადამიანია. მე კვლავ მრჩება კითხვები ამ პროცესთან დაკავშირებით, ისევე როგორც ჩემთვის გაუგებარი იყო მაგალითად რაც მოხდა კალათბურთის ფედერაციაში, სადაც ჩვენი ინფორმაციით სახელმწიფო წევრების ჩარევა მოხდა არჩევნების პროცესში. როგორც ეს იდეაში ხდებოდა ყველა ბოლო პერიოდის არაპოლიტიკურ, არამედ პროფილურ არჩევნებში. თუმცა, აი ადვოკატთა შემთხვევა მაინც სრულიად განსხვავებულია, მიუხედავად იმისა, რომ ადვოკატთა ასოციაციის ვებგვერდის თანახმად საქართველოში სულ 4568 ადვოკატია, დავით ასათიანი მთავარი კონკურენტის ბოიკოტის ფონზე, აქ საუბარია, რომ მეორე ტურში იგი 922 ხმით გახდა თავმჯდომარე, ანუ შესაძლოა საარჩევნო ხმების იმ შემთხვევაში, რომ ყველა ადვოკატის მობილიზება მომხდარიყო, დაახლოებით 20-21% აქვს აღებული. მე ასევე მაქვს ინფორმაცია, რომ ეს არჩევნები საბოლოოდ შესაძლოა გახდეს ადვოკატთა კორპუსში სერიოზული განხეთქილების თემა და მიუხედავად იმისა, რომ არჩევნები ლეგიტიმურ დონეზე ამოწურულია, ასევე ლეგიტიმური პრეტენზიები რჩება და ეს ბოლო არჩევნები დიდხანს გაყვება დაღად ადვოკატთა კორპუსს. მე მაინც ვერ გავიგე რა საჭიროა ეს ასოციაცია, მაგრამ ეტყობა საჭიროა, რახან ასეთ დუხსნებები, მაგრამ აი რისთვის არის საჭირო, ალბათ ამაზე ცალკე იქნება მსჯელობა და იმედია ამ მსჯელობას უკვე წამოეწევა ელენე ჩომახიძის დღევანდელი რუბრიკა. მე ყველა შემთხვევაში ადვოკატებს წარმატებებს უსურვებ სერვისების დახვეწის და კლიენტების უკეთესად მომსახურების მიმართულებით. მართალია ნოემბერი განსაკუთრებით თბილი იყო და დეკემბრის ამინდებმაც დასაწყისში გვარიანად პატივი გვწეს, მაგრამ უკვე აცივდა და ზამთრის კურორტებზეც თოვლმა იმატა. მლეთა ყობის მონაკვეთზე ტრაილერების მოძრაობა აკრძალულია. საავტომობილო გზების დეპარტამენტი ავრცელებს ამის შესახებ ინფორმაციას. ინტენსიური თოვლის გამო საერთაშორისო მნიშვნელობის მცხეთა სტეპანწმინდა ლარსის საავტომობილო გზის მლეთა ყობის მონაკვეთზე აკრძალულია მისაბმელიანი და ნახევარმისაბმელიანი ავტოტრანსპორტის მოძრაობა, ხოლო დანარჩენი სახის ავტოტრანსპორტის მოძრაობა დასაშვებია მოცულების საწინააღმდეგო ჯაჭვების გამოყენებით. 2 და მეტი წამყვანი ხიდის მქონე ავტოტრანსპორტის მოძრაობა ცხადია თავისუფალია. ასევე გარემოს ეროვნული სააგენტოს ცნობით გუდაური ყობის კობის მონაკვეთზე ავტოტრანსპორტის მოძრაობა განხორციელდება გაუჩერებლად გავლის რეჟიმში, მხოლოდ ზვავდამცავი გვირავების გავლით. დანარჩენ ინფორმაციას ამინდის შესახებ და ასევე მისი პროგნოზის შესახებ ცხადია ანა მოგვაწვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
საქმიანი 25 დეკემბერი იქნება. დღეს თითქმის მთელი საქართველოს მასშტაბით გარემოს ეროვნული სააგენტო იტყობინება, რომ ამინდის შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი ცივი ჰაერის მასებით იქნება განპირობებული. დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება მოსალოდნელი დასავლეთ საქართველოს უმეტეს და აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში კი მოთოვს მთაში, მაღალ მთაში ზოგან იქნება ქარბუქიც და ბარში უმეტესად იწვიმებს. აღმოსავლეთ საქართველოში ზოგან დასავლეთის მიმართულების ძლიერი ქარიც იქროლებს. სოხუმში 7 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა და იწვიმებს. ბათუმში წვიმა მოსალოდნელი ისევე როგორც ქობულეთში და ფოთში და ჰაერის ტემპერატურა იქნება 9 და 8 გრადუსი შესაბამისად. ქუთაისში 7 გრადუსი დაფიქსირდება და იწვიმებს. ზუგდიდში მაქსიმალური ტემპერატურა 5 გრადუსი იქნება და აქაც იწვიმებს. ოზურგეთში წვიმა მოსალოდნელი და 9 გრადუსი, ონში მოთოვს და მხოლოდ 1 გრადუსი იქნება. გორში მცირე თოვლიანი ნავარაუდები და 3 გრადუსი, ცხინვალში 2 გრადუსი და აქაც მცირე თოვლი იქნება დღის განმავლობაში. მარნეულში 6 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და უმეტესად უნალექოდ ჩაევრის დღე, ისევე როგორც რუსთავში სხვათა შორის, თუმცა აქ 7 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ახალციხეში შესაძლოა იყოს მცირე თოვლიც და 1 გრადუსი დაფიქსირდება. ბორჯომში მცირე თოვა მოსალოდნელი და 2 გრადუსი. ბაკურიაში შესაძლოა იყოს თოვლი და -4 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა. ახალქალაქში უმეტესად უნალექოდ ჩაევრის დღე და აქ 4 გრადუსი დაფიქსირდება. სტეფანწმინდაში -3 მოსალოდნელი და აქაც პრინციპში ნალექი არ არის ნავარაუდები. თელავში +5 დაფიქსირდება და უნალექოდ ჩაევრის დღე, რაც შეეხება დედაქალაქს, ღრუბლიანობა მოიმატებს, ოღონდ დრო გამოშვებით. უმეტესად უნალექოდ ჩაევრის დღე იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი, დრო გამოშვებით გაძლიერდება კიდეც და მაქსიმალური ტემპერატურა მხოლოდ 6 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში. მადლობა ანა, მანამდე კი სულ რამდენიმე წუთით ჩვენ ახლა გავალთ რეკლამაზე. კიდევ ერთხელ წარმატებები ჩვენ საქმიან მაყურებელს, წარმატებები ქართულ ბიზნესს, იქნება ეს მაღალტექნოლოგიური და უკვე საერთაშორისო არენაზე გასული ქართული Wi-Fi-შერი, თუ მხოლოდ პირველი ნაბიჯების თუ მხოლოდ კომპანია, რომელიც ჯერჯერობით პირველ ნაბიჯებს დგავს ფალიაშვილის ქუჩიდან, ანტრეკოტზეა საუბარი. წარმატებები ქართულ ბიზნესს, წარმატებები ქართულ ვაჭრებს, წარმატებები ყველას, ვინც საქმით არის დაკავებული. ბარაკა ყველას და სულ ბარეკ გიბრუნდებით რეკლამაში. თეგეტა მოტორსი, თეგეტას აკადემია. აქ სრულად ნახსენები თეგეტა მოტორსი რატო ამაზე ცოტა რუხის მოგვიანებით. სავაჭრო ცენტრმა ზუგდიდსა და სენაკის ახალგაზრდებისათვის ღია კარის დღე სასწავლო გასაცნობი ტრეინინგი გამართა. სტუდენტები როგორც თეორიულ, ისე პრაქტიკულ ნაწილს გაეცნენ. სპეციალურად ამისთვის ზანკი ჯოხაძე მათ სტუმრობდა და ნახოთ სიუჟეტი რა ხდებოდა რუხში. თეგეტა მოტორსის რუხის სასწავლო ცენტრმა ადგილობრივი მოსწავლეებისთვის და სტუდენტებისთვის გაცნობითი ხასიათის სასწავლო ტრენინგი გამართა. ტრენინგი ორად თეორიულ და პრაქტიკულ ნაწილებად იყო დაყოფილი. თეორიულ ნაწილში ბენეფიციარები თეგეტა მოტორსის საქმიანობას და იმ სამუშაო სპეციფიკას გაეცნენ, რომლის დაუფლება მათ სამომავლოდ შეეძლებათ. დღეს რუხში გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა, ხვდებით პოტენციურ ჩვენს მომავალ სტუდენტებს და ადამიანებს, ვინც შეიძლება ჩვენი კომპანიისთვის მომავალ წარმატებულ კადრებად გაიზარდონ. განვიხილოთ ზოგადად პერსპექტივას პროფესიისას, ავტოინდუსტრიის სიახლეებს და სტუდენტებისთვის, მოსწავლეებისთვის და ყველა დაინტერესებული პირისთვის ვცდილობთ გქონდეს ამომწურავი ინფორმაცია თუ რა პერსპექტივა აქვს ავტომობილურ სფეროს და ჩვენ კომპანიაში ზოგადად დასაქმებას. თეორიულ ნაწილთან ერთად სასწავლო ცენტრმა მოსწავლეებს პრაქტიკულადაც აჩვენა, თუ როგორ ხდება ავტომობილის დიაგნოსტიკა და მისი ნაწილების შემოწმება. პრაქტიკული ნაწილის დაწყებასთან ერთად დაინტერესება მათ იმატა, რასაც აღნიშნავენ მონაწილეებიც. მათი თქმით, ეს პროფესია დღეს ერთ-ერთი პერსპექტიულია. შესაბამისად, მსგავსი პროექტები მათ კიდევ უფრო ეხმარება საქმიანობის კონკრეტიკაში გარკვევაში. ძალიან საინტერესო სემინარი იყო, მართალია. როდესაც მოვიდოდი, ამდენი მოლოდინი არ მქონდა, მაგრამ ესეც უკვე დავჯექით პირველივე წამიდან მოვიდა ის რაც ემოციები და მართალია გოგოს ძალიან უჩვეულო, მაგრამ ძალიან დამაინტერესა მანქანებმა. ჩემთვის და ახალგაზრდებისთვის ეს ყველაზე მაგარი არის, რომ ამდენი შესაძლებლობა გვეძლევა და ვეცდებით, რომ ჩავერთოთ ამ ყველაფერში და მივიღოთ ჩვენთვის განათლება და უკეთესი მომავალი შევიდეთ.
თეგეტა მოტორსის რუხის სასწავლო ცენტრი 2017 წლის ივნისში გაიხსნა. ცენტრი აღჭურვილია ყველა იმ საჭირო ინვენტარით, რაც დაინტერესებულ პირებს სჭირდებათ. ამასთან ადგილზევე ფუნქციონირებს ბიბლიოთეკა და კომპიუტერების ოთახი. თეგეტა მოტორსისთვის მნიშვნელოვანია პროფესიონალი კადრის გადამზადება და მათთვის სრულყოფილი ინფორმაციის მიწოდება. შესაბამისად, ცენტრი სამომავლოდ კვლავ გააგრძელებს მსგავსი ტრენინგების ჩატარებას. ლიკა ბერუაშვილს თეგეტა აკადემიის დირექტორს და ალექსი ჩიბარაშვილს თეგეტა აკადემიის კიდევ ერთ წარმომადგენელს ამ შემთხვევაში დირექტორის მოადგილეს მასპინძლობს საქმიანი დილაში მოგესალმებით. ერთ-ერთი ძირძველი ქართული ბრენდი თეგეტა მოტორსი ამჯერად ბაზარზე პოზიციონირებს ამ კონკრეტულ შემთხვევაში დამოუკიდებელი კომპანიით. ეს არის თეგეტა აკადემია. ეს კონკრეტული სიუჟეტი მიეძღვნა ჩემთვის პირადად ერთ-ერთ ყველაზე საყვარელ ობიექტს, რუხში გახსნილ სავაჭრო ცენტრს, სადაც თეგეტა მოტორსი არის შესული დღე პირველიდან. ვინც არ იცის მაყურებელს მინდა უთხრა, რომ ეს არის ყველაზე ახლომდებარე სავაჭრო პუნქტი, სავაჭრო გარემო, რომელიც აფხაზეთის დე-ფაქტო საზღვართან მდებარეობს. ამიტომ ნებისმიერი კომპანია და ვინ თუ არა თეგეტა მოტორსი იყო ავანგარდში მათი, ვინც პირველი შევიდა აღნიშნულ კომპლექსში და დღე პირველიდან ვაჭრობს. ამასობაში მოხდა ის, რომ თეგეტა აკადემია საკმაოდ სერიოზულად ასე ვთქვათ, მოედო ძალიან ბევრ მიმართულებას და ცხადია მისი ყურადღების მიღმა არ და ვერ დარჩებოდა რუხის სავაჭრო ცენტრი. სწორედ როგორც ანამწარადგინა, თეგეტა აკადემიის დირექტორი და დირექტორის მოადგილე არიან ჩვენთან ერთად. მე კიდევ ერთხელ წარმოგიდგენთ ლიკა ბერუაშვილს და ალექსი ჩიბარაშვილს და მადლობა მათ, რომ არიან ჩვენთან ერთად სტუდიაში და არემ თავიდანვე ვეთქვი მადლობას, რომ ესეთ მაგარ საქმეს აკეთებენ და ისი დასტურიც იყო ადგილობრივი რამდენიმე ახალგაზრდას მონაწილეობა საკმაოდ აქტიური ამ ღია კარის დღეებში, რაც ადგილზე გაიმართა. ბოდიში ესეთი გზელი შესავლისთვის, მაგრამ თემურ კოხოძე და მისი კომპანია ჩემგან იმსახურებს. ესეთ თქმას, მაშინ როცა მართლა ქართულ ბრენდთან გვაქვს საქმე, რომელიც ჩვენ თვალწინ ფაქტიურად ჩამოყალიბდა უკვე საკმაოდ სერიოზულ რეგიონალურ მოთამაშეთას. ამაზე სხვა დროს და პორშეებზე. ეხლა ვილაპარაკოთ თეგეტა აკადემიას, დილამშვიდობის. დილამშვიდობისა. ლიკა, ეს არის ძალიან ნაწილი, ხა სიუჟეტი ვერ ჩაიტევდა იმ ინტერესს, რომელიც თუ არ ვთქვი 50-ზე მეტმა ადგილობრივმა გამოავლინა თეგეტა აკადემიის ამ ახალი აქტივობის მიმართ. რა ხდებოდა ადგილზე თუ შეიძლება უფრო მეტად? ზოგადად ღია კარის დღე გქონდა ამ რამდენიმე დღის წინ რუხის ფილიალში, თეგეტა აკადემიის რუხის ფილიალში. დასავლეთ რეგიონში განვითარება ჩვენთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის და პრიორიტეტი არის, ვინაიდან თეგეტა მოტორსი, როგორც ისიც 22 ფილიალით არის წარმოდგენილი, შესაბამისად ავტოინდუსტრიის სფეროში კვალიფიციური კადრების პოვნა ძალიან ისეთი არის, შრომატევადი არის, შესაბამისად თეგეტა აკადემია ემსახურება იმას, რომ ეს კვალიფიციური კადრები ჩვენ ადგილზე გავზარდოთ. რუხის სასწავლო ცენტრშიც მიმდინარეობს ტრენინგები, სემინარები, მუდმივად გადამზადება და ეხლა გქონდა ღია კარის დღე, რომელსაც დაესწრნენ სენაკში და ზუგდიდში მცხოვრები სტუდენტები, მოსწავლეები, ზოგადად ავტოინდუსტრიით დაინტერესებული ადამიანები და გავცანით პერსპექტიული პროფესიები ავტოინდუსტრიის მიმართულებით, რომელიც ჩვენთან ძალიან აქტიურად ისწავლება. ლიკა, ნიშნავს თუ არა ეს, რომ თეგეტა მიღმა რუხში, ასე ვთქვათ, დღე პირველიდან ყოფნისა, ძალიან აგრესიულად არის წარმოდგენილი ბაზარზე, საიმისით, რომ საკუთარი კადრები, მაღალპროფესიული კადრები იმ თავიდანვე გაზარდოს და მოიპოვოს. კი, ამაზე ძალიან აქტიურად ვსრუნავთ. ანუ გარდა იმისა, რომ თქვათ რუხში ხდება გადამზადება, თბილისში ძალიან აქტიურად ვამზადებთ და ასე მაქსიმალურად რეგიონებიდანაც ჩამოყვავდა აქამდე ადამიანები, რომლებსაც აქ ვამზადებდით და შემდგომ ვუშვებდით რეგიონში სამუშაოდ. ეხლა უკვე გავედით რეგიონში ჩვენ თავად, იმიტომ რომ უფრო კომფორტული იყოს, დაინტერესება უფრო დიდი არის შესაბამისად. და გარდა ამისა ვფიქრობთ ბათუმში განვითარებასაც ამაზე მე რეალურად ბათუმს სანამ მკითხოთ, მაგრამ რამდენად შესაძლებელი არის მხოლოდ ამ აკადემიაში მიღებული განათლებით შემდეგ დასაქმება თუ საჭირო არის რაიმე საბაზისო ცოდნა განათლების ნაწილში ან რომელიმე კონკრეტული პროფესიის ადამიანების გადამზადება ხდება თუ აი რა პრინციპით ხდება შერჩევა მხოლოდ სურვილი არის საკმარისი იმისათვის რომ აკადემიაში მოხვდე და შემდეგ უკვე იმუნარებზე დამოკიდებული როგორც სათვისება შეძლება? ალექს, თქვენ მოდერატორობდით თუ ლექტორობდით? ორტას თან პირველ რიგში მოგესალმებით. დილამშვიდობის.
მივსალმებით თქვენს მაყურებელს და მადლობა რომ შესაძლებლობა გესაუბროთ იმ საქმეებზე, რასაც ვაკეთებთ. რაც შეეხება შერჩევის პროცესს. ჩვენთან არ არის რაღაცა განსაკუთრებული კრიტერიუმი შერჩევის და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია სწავლა ჩვენთან არის უფასო. ანუ ნიჭიერ მონდომებულ ახალგაზრდებსაც და შუახნის ადამიანებსაც შეუძლიათ, როდესაც გამოვაცხადებთ ვაკანსიას კონკრეტულ მიმართულებაზე, მხოლოდ სურვილი მონდომება, შრომის მოყვარება გამოიჩინონ და გაიარონ რაღაცა გარკვეული ეტაპები. ჩვენ არ ვამბობთ, რომ ეს ეტაპები მარტივია, ძალიან ბევრ შრომას და ასე ვთქვათ, მიზნისკენ სწრაფას მოითხოვს, თუმცა განსაკუთრებული კრიტერიუმი ან განსაკუთრებული წინაპირობა ცოდნის ჩვენთან სწავლისთვის არ არსებობს. ასაკი თუა შეზღუდული? ასაკი რა თქმა უნდა არ გვაქვს შეზღუდული, უბრალოდ ადამიანები რომ გარკვეული ასაკის შემდეგ აღარ ცდილობენ სწავლას. მას შემდეგ რაც თეგეტა აკადემია არის შვილობილი კომპანია თეგეტა მოტორსის. მოდი რა ჩაიდო ამ კომპანიის დანიშნულებაში? თქვენ ფაქტიურად ტოპ მენეჯმენტი ამ კომპანიის დღეს საქმიანი დილის სტუდიაში ხართ წარმოდგენილი. ნიშნავს თუ არა ეს, რომ თეგეტამ იდენტიფიცირება გაუკეთა პრობლემას ბაზარზე, რომ არ არის კვალიფიციური სტაფი და რეალურად აძლევს იმ უნიკალურ საშუალებას და აწუყვე რეგიონალური მასშტაბით და მესმის 22 ფილიალი, მაგრამ თქვენ ადგილზე ჩადიხართ, ანუ იმაზე მეტ რესურსს ხარჯავთ, ვიდრე საჭიროა, თუ გავითვალისწინებთ, რომ სწავლა უფასოა და მათთვის ვისთვისაც საამაყო უნდა იყოს. ამას მე ვამბობ, ერთ-ერთ ყველაზე სერიოზულ ქართულ კომპანიაში მუშაობა აძლევთ ამის შანსს, კრიტერიუმები. დავიწყოთ ამით. რითი აფასებთ? სურვილია მარტო მონაწილე ადამიანის თუ კიდევ სხვა რა? რა არის პროცესი? პროცესი აღწეროთ რა. შერჩევის პროცესში ჩვენ გვაქვს რა თქმა უნდა რაღაცა ეტაპები, მინიმალური ცოდნის, როგორც არის საბაზისო უცხო ენა, როგორც არის გამართული ქართული წერა კითხვა. და ასეთ ძალიან მინიმალური ზოგადი უნარჩვევები, რომლებიც უბრალოდ საშუალებას მოგცემს წარმოდგენა შევქმნათ კანდიდატზე, რომ სამომავლოდ შეძლებს თუ არა განვითარდეს საავტომობილო ინდუსტრიაში. თუმცა ამას ყველას ჯობნის, ასე ვთქვათ, სურვილი და ჟინის სწავლისა და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ ქართული ბრენდი, როგორც ყველა სხვა დანარჩენში, აქაც უნიკალურები ვართ და ვცდილობთ, რომ შევქმნათ შესაძლებლობა ადამიანებისთვის, ვისაც ეს სფერო აინტერესებს, ამიტომ რაღაცა ხელოვნურად ბარიერებს არ ვაწესებთ. პირიქით, შერჩევის პროცესში მონაწილეობს უამრავი ადამიანი და ძალიან შეიძლება ითქვას ლოიალურებიც კი ვართ, თუმცა სწავლის პროცესში მათ წინასწარ იციან, რომ ხდება სწავლება, ხდება ტესტირება და ეს უფასოა. კი ბატონო და ადამიანები ვინც უბრალოდ არ ცდილობენ წარმატებით დაამთავრონ კურსი, მათ შეგვემშვიდობებით შუა კურსის დროს. რამდენ ხანში ერთხელ გჭირდებათ კადრების განახლება და რამდენ ხანში ერთხელ ახლდება თავად კურსი? ან დაინტერესებულ ადამიანებს დარწმუნებული ხარ, ვინც შესაძლოა გვისმენს, გაუშვთა პირველ რიგში კითხვა, რომ როდის შეიძლება მივაკითხოთ რაღაც სეზონურობა ახაც უკვე? უკვე, ეხლა მიმდინარე ეტაპზე ეს მოკლევადიანი კურსები გამოცხადებული გვაქვს, რაც გულისხმობს ზოგადად. ეხლა საქართველოს მასშტაბით გვაქვს გამოცხადებული, მიმდინარეობს მიღება და იანვრის შუა რიცხვებიდან უკვე დავიწყებთ შერჩევის ეტაპებს. ზოგადად ინტერესი საკმაოდ დიდი არის ამ მიმართულებით და შერჩევის ეტაპები ის მინიმალური, რაც ალექსმა თქვა, ნამდვილად გვაქვს, იმიტომ რომ თუნდაც საბაზისო უცხოენების ცოდნა მნიშვნელოვანი არის იმისთვის, რომ უცხოელი ტრენერები, როდესაც ჩამოყვავთ, მათი ესმოდეთ სტუდენტებს. რა პერიოდს მოიცავს ეს გადამზადების პროცესი? აი თქვათ, როცა იანვარში იწყებ გადამზადებას, იცი რომ შეიძლება მომავალი წლის იანვრისათვის თუ მოინდომებ, თუ შეძლებ რომ ამ შემთხვევაში იყო პროფესიონალად ჩამოყალიბების იმ ეტაპზე, როცა შეგიძლია რომ მუშაობა დაიწყო, მომავალ წლის იანვარში გექნება სამსახური? უფრო ადრეც გექნება სამსახური. რეალურად ეს კურსი მოკლევადიანია, როგორც გითხარით, დაახლოებით 2-დან 3 თვემდე მერყეობს. თეორიული და პრაქტიკული ნაწილი შესაძლოა არის უფრო მეტიც იყოს, პრაქტიკული ნაწილი გააჩნია მიმართულებებს, ჩვენთან მიმართულებების მიხედვით არის ჩაშლილი. შესაბამისად, ეხლა ვისაც სურვილი აქვს დასაქმდეს ჩვენთან თეგეტაში, შეუძლია გამოვაგზავნოს CV და აი ამ ეტაპების და სწავლის, ასე ვთქვათ, წარმატებით გავლის შემთხვევაში 6 თვეში უკვე ჩვენი აქტიური თანამშრომელი. ალექს, მონაგარი აქამდე. თეგეტა აკადემიის, ანუ მე მაინტერესებს არსებობს თუ არა რაიმე პროცენტულად აი ისე გადანაწილებული, რომ მაგალითად 100%-დან რომ არანაკადიც იყო შექმნილი თეგეტა აკადემიის დაარსებიდან, რამდენიმე გაამართლა და რამდენი შეხვდა, ასე ვთქვათ, იმ სტანდარტებს და იმ ზრდას თქვენთან ერთად ცხადია მოთხოვნებიდან გამომდინარე კომპანიისა.
შეიძლება ითქვას, რომ იდეამ ჩვენი ტრენინგ ცენტრი ქონდა, რომელიც დღეს უკვე ცალკე კომპანიაა გაამართლა და ჩვენი ტოპ მენეჯმენტის გათვლა აბსოლუტურად უპასუხა მოთხოვნებს. თუ დავითვლით უბრალოდ ციფრებში, დღემდე 250 ადამიანამდე ყავს უკვე გატარებული ამ ჯგუფში და 115-120 ადამიანი ჩვენთან არის დასაქმებული. და აქედან რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვან პოზიციაზე უკვე თანამდებობრივი კი ბატონო ნახევარი და თან მნიშვნელოვანია ის რომ ეს ადამიანები რადგან ჩვენთან მოდიან და სწავლობენ უკვე საბაზისოდ კომპანიის ადმილოიალობას სწავლობენ თვითგანვითარებას ეს ადამიანები მე პროცესში აღარ ჩერდებიან ძალიან კარგად ვითარდებიან და გვაქვს კარგი პრეცედენტები როდესაც თეგეტ აკადემიის ერთ-ერთი კურსდამთავრებული უკვე რომელიღაც ფილიალის დირექტორია. თქვენ ახსენეთ უცხოელი ტრენერები და ცოტა უფრო ფართოდ რომ შევხედოთ ამ ნაწილს. ვინ არიან ეს ტრენერები ზოგადად, რომელი ქვეყნებიდან იწვევთ, ქართველები არიან თუ არა და მეორე, თუ არიან ისეთი ადამიანები, ვისაც თქვათ მომავალში შესთავაზებთ, რომ არა თეგეტაში დასაქმებით, არამედ უბრალოდ როგორც პროფესიული განვითარება, პროფესიული თქვათ განათლება მიიღონ თეგეტაში, ამ ნაწილშიც თუ აპირებთ, რომ თქვათ აი რაღაცა თქვათ სერტიფიკატები გადაიცემოდეს, რომლებიც სხვაგან დასაქმდებიან, თავად მოძებნიან სამსახურს, ან ასე შემდეგ. ანუ არ იყოს პირობა მხოლოდ თეგეტას ბაზაზე სამსახურის თქვათ შევნა. ამ მიმართულებითაც თუ აპირებთ. ასეთს თუ ეს არის იდეა, რომ თქვენი კადრები გაზარდოთ. არა, ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ ავტორიზაციის პროცესზე, უკვე იანვრის ბოლოს ვფიქრობთ, რომ განაცხადი გავაკეთოთ ამ მიმართულებით. ბუნებრივია ვმუშაობთ იმაზე, რომ გარდა თეგეტას საჭიროებებისა დავფაროთ სხვა საჭიროებები, შესაბამისად ხელს ვუწყობთ პროფესიული განათლების პოპულარიზაციას საქართველოში. დღეს არც თუ ისე პოპულარული არის ამ მიმართულებით, ნამდვილად. შესაბამისად ვფიქრობთ, რომ უკვე გვექნება სახელმწიფო ავტორიზაცია, გავცემთ სახელმწიფო დიპლომსაც და მათგან საუკეთესოებს ისაც თეგეტ აკადემია დაიტოვებს. პრივილეგიას მეც საქართველოს. წარმატებები თეგეტ აკადემიას. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. იმედია კიდევ ბევრჯერ მოგვეცემა საშუალება თქვენთან ერთად გაუზიაროთ ჩვენ საქმიან მაყურებელს ის უნიკალური საშუალება, რასაც ქვია უფასო სწავლება და შესაბამისად ძალიან დიდი ალბათობა დასაქმებისა კომპანია თეგეტა მოტორსში იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ როგორც ლიკა ბერუაშვილმა და ალექსი ჩიბარაშვილმა თეგეტა აკადემიის ხელმძღვანელმა დირექტორმა და დირექტორის მოადგილემ მოგვახსენეს 250 დაინტერესებულისგან ის იქნება სტუდენტი თუ სხვა ნებისმიერი თითქმის ნახევარი 120 კაცამდე უკვე დასაქმებულია დღეს თეგეტა მოტორსის სხვადასხვა დივერსიფიცირებულ ბიზნესებში. წარმატებები თეგეტა მოტორს, ჩვენ გავიდეთ რეკლამაზე და სულ მალე დაგიბრუნდებით. ანაკლიის ღრმაწყვოვანი პორტის სამშენებლო სამუშაოების დაწყების ოფიციალური ღონისძიება შედგა. რას პასუხობენ კერძო სექტორიდან პენსიით უზრუნველყოფილი სესხის 100% განაკვეთის შესაძლო შემცირების შესახებ პრემიერ-მინისტრის პარლამენტში გაკეთებულ განცხადებას. თეთნულდის განაშენიანების რეგულირების გეგმა იანვარში მზად უნდა იყოს. ანაკლიის ღრმაწყვოვანი პორტის სამშენებლო სამუშაოების დაწყების ოფიციალური ღონისძიება გაიმართა. პროექტის მიხედვით ანაკლიის ნავსადგურის პირველი ფაზის სამშენებლო სამუშაოები 2017-21 წლებში 110 ჰექტარი ფართობის ტერიტორიაზე განხორციელდება. ამ პერიოდის განმავლობაში აშენდება ინფრასტრუქტურა, რომელიც საქართველოს მისცემს შესაძლებლობას მიიღოს 10,000 კონტეინერიანი პანამაქსის და პოსტ-პანამაქსის ტიპის გემები, რომელსაც დღეისთვის საქართველოში არსებული სხვა პორტები ვერ ემსახურება. 21 წლისათვის კი ანაკლიის პორტის 900,000-მდე კონტეინერის და 1,5 ტონა მშრალი ნაყარი ტვირთის გატარება შეეძლება. გულშინდელ ღონისძიებას პრემიერ-მინისტრი და მთავრობის სხვა წევრები ესწრებოდნენ. ჩვენ ვიწევთ ყველანაირი გადაჭარბების გარეშე 21 საუკუნის საქართველოს ყველაზე დიდ პროექტს ანაკლიის ღრმაწყვოვანი პორტის მშენებლობას. და ეს პორტი, რა თქმა უნდა, არ არის მხოლოდ პორტი. ეს არის დასაწყისი ქვეყნის სატრანზიტო ქვეყნიდან წარმოების, ლოგისტიკის და ინდუსტრიის განვითარების ქვეყნამდე.
პენსიით უზრუნველყოფილი სესხის 100% განაკვეთების შესაძლო შემცირების შესახებ პრემიერ-მინისტრის პარლამენტში გაკეთებულ განცხადებას საბანკო სექტორიდან მალევე გამოეხმაურნენ. გიორგი კვირიკაშვილის თქმით, გარკვეული მექანიზმებია შემოსაღები, რადგან როცა პენსიონერი საკუთარი პენსიის უზრუნველყოფით იღებს სესხს, მას არ უნდა ჰქონდეს ძალიან მაღალი 100% განაკვეთი. ბანკების ასოციაციის პრეზიდენტ ზურაბ გვასალიას პრემიერის ინიციატივა მოსწონს, თუმცა აცხადებს, რომ მნიშვნელოვანია საბანკო სექტორმა იცოდეს, რა ტიპის ღონისძიებები გატარდება და თავის მხრივ რა ნაბიჯებს გადადგამს სახელმწიფო. მიუხედავად იმისა, რომ პენსიით უზრუნველყოფილი სესხის გაცემა გარკვეულ რისკებთან არის დაკავშირებული, სახელმწიფოსა და კერძო სექტორის თანამშრომლობის შემთხვევაში გვასალია ფიქრობს, რომ შესაძლოა ეს საკითხი დადებითად გადაწყდეს. ინიციატივა თავად თითქოს კარგია, მაგრამ სანამ ეს ქაღალდზე არ იქნება გადატანილი, თუ რა ღონისძიებები უნდა გადადგეს, ამისათვის მე გამიჭირდება ამის კომენტარის გაკეთება, მაგრამ თავად თვითონ ინიციატივა კარგი არის, როდესაც საპენსიო უზრუნველყოფაზე არის საუბარი, რომ 100% განაკვეთები შემცირდეს. ბუნებრივია, რა თქმა უნდა, კარგია ეს, მაგრამ სანამ ეს არ იქნება ქაღალდზე გადატანილი, რომ ის ღონისძიებები რა უნდა გადარდეს, რა ჩარჩოები შეიძლება დაწესდეს ან სახელმწიფო თავის მხრიდან რა ნაბიჯებს გადაგავს ამისათვის, იმის მერე შემიძლია თავისუფლად კომენტარი გავაკეთო. სოფლიოში ნებისმიერი ბანკი ეს არის ორგანიზაცია, რომელიც რისკებს იღებს, მაგრამ ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ეს რისკები შეამციროს. ბუნებრივი არის, რა თქმა უნდა, რისკიანი არის ნებისმიერი სესხის გაცემა და მით უმეტეს საპენსიო უზრუნველყოფის ქვეშ გაცემული სესხები. მაგრამ ეს ერთ-ერთი საბანკო პროდუქტი არის, რომელიც ჩვენს ქვეყანაში კარგად მუშაობს. ის, რომ სახელმწიფომ სოციალური პასუხისმგებლობის კუთხით დააყენა ეს საკითხი, ეს ძალიან კარგია. სოციალურ პასუხისმგებლობასაც საბანკო სექტორის რა თქმა უნდა გრძნობს და თუ ეს თანამშრომლობა შედგება, ბუნებრივი არის საკითხი დადებითად გადაწყდა. ამაზე სიმართლე გითხრათ არ აქვს ინფორმაცია, მაგრამ თავარია, როგორც ჩვენ ვიცით, ბიუჯეტი, რომელიც 2018 წლის ბიუჯეტში არის გაწერილი, მეოთხე კვარტალში უნდა ამოქმედდეს ეს სისტემა. მგონია, რომ აქტიური მუშაობის შემთხვევაში კიდევ ბევრი კითხვები არსებობს, ხათასწორ ძალიან დიდი განხილვა მიმდინარეობს ახლაც ექსპერტებს შორის, მგონია, რომ საკმაოდ 9 თვე სავსებით საკმარისია იმისათვის, რომ ამოქმედდეს. TBC ბანკს არ აქვს ეს ტიპის სესხები, ასეთი ტიპის სესხებს არ გავცემთ. სიმართლე გითხრათ, არ ვიცი საფუძვლო განაკვეთები და კომენტარს ვერ გავაკეთე. ჩვენ როგორც TBC ბანკი ეს ტიპის სესხებს არ გავცემთ. ეკონომისტების და არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილს კი საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით კითხვები მაინც რჩებათ. ისინი ფიქრობენ, რომ რეფორმის შესახებ კანონპროექტი მნიშვნელოვან ხარვეზებს შეიცავს და ამ ფორმით დოკუმენტი საკანონმდებლო ორგანომ არ უნდა დაამტკიცოს. რეფორმის განხორციელების შემთხვევაში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე გიორგი ონიანი არაფორმალური ეკონომიკის გაჩენის რისკებს ხედავს. ორგანიზაცია მთავრობას რეფორმის რეგულირების გავლენის შეფასების ჩატარებას ურჩევს. მე ვფიქრობთ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვან ხარვეზებს შეიცავს ეს კონცეფცია. პირველ რიგში ის თემა არის, რომ ეს აუცილებლად გაზრდის ზეწოლას და დანახარჯს ბიზნესზე, რაც შესაბამისად განსაკუთრებით მცირე და საშუალო ბიზნესზე, რაც შესაბამისად აისახება დასაქმებულთა რაოდენობაზეც, არაფორმალური ეკონომიკის გაჩენის რისკებს ქმნის. ასევე კონცეფციაში არის ბევრი დეტალი, რომელიც ფონდის არაკვალიფიციური თუ არა პოლიტიკურად მიკერძოებული მმართველობის შემთხვევაში შესაძლოა ძალიან მნიშვნელოვან რისკებს ქმნიდეს. მოკლედ ძალიან ბევრი საკითხია, რომლის სიღრმისეული განხილვა არის საჭირო და მე ვფიქრობ, რომ აუცილებელია, რომ ჩატარდეს რეგულატორული გავლენის შეფასება, ეგრეთ წოდებული RIA ამ საკითხზე და მისი შედეგები იყოს საჯარო. იმ პირობებში დაწყება საპენსიო რეფორმის, როდესაც კაპიტალის ბაზარი ფაქტობრივად არ გვაქვს, აი ეს მიმაჩნია კიდევ ერთ მნიშვნელოვან პრობლემად. არ ვერ ვხრობი ამ ვარიანტს, ბუნებრივია, იმიტომ რომ იწვევს გადასახადების ზრდას და ჩემი მხარდაჭერა მანამდე არ ექნება ამ რეფორმას, სანამდე ეს მოსახლეობას ხარჯს, ანუ გადასახადებს უზრდის. არის შესაძლებელი ეს 4%-ით საშემოსავლო გადასახადი არ გაიზარდოს და ისე განხორციელდეს. მეორე არის, რომ ხელისუფლებას არანაირი კვლევა არ აქვს სინამდვილეში ჩატარებული, რა ეფექტს მოიტანს და ჩვენ გამოვითხოვეთ ეკონომიკის სამინისტროდან ის ინფორმაცია და ვერ მოგვაწოდეს. მთავრობა ვერ ამბობს, რომელი ქვეყნის მოდელი გამოგვაქვს, ის ამბობს უამრავი ქვეყნის გამოცდილება და საქმეზე რომ იდგება ერთ კონკრეტულ ქვეყანას ვერ ასახელებს, რომელიც მოდელთან იქნება საქართველოს ყველაზე ახლოს, ამიტომ ეს საკმაოდ დიდ რისკებს აჩენს. ასევე ძალიან დიდი რისკია ის და ძალიან დიდი უარყოფითი მხარეც არის, რომ მთავრობას განუსაზღვრავს
თითქოს ყველად შეუძლია ამ ფონდი და შემდეგ ფული ისესხოს და გამოვარო, გადაგახდებოდეს მეც გადასახადს და მე რაღაც ფონდში დაილექება და აქედან კიდე ვალად წამოიღებს ამ სახელმწიფოს და მარტივად ხელი გაიხსნება რომ ეს სახელმწიფო ვალი აიღოს. მოკლედ უამრავი ხარვეზებია, რის გამოც ვფიქრობ რომ ეს კანონპროექტი არ არის სრულყოფილი და მზად. იმედი არ შევა წლის ბოლომდე პარლამენტში და ალბათ სავარაუდოდ გაზაფხულამდე, იმიტომ რომ ამ ვერსიის შეტანა უბრალოდ არ შეიძლება თუნდაც იმიტომ რომ არანაირი კონსოლიდაცია არ არის პოლიტიკურ ძალებს შორის, საზოგადოებებს შორის და ვიღებ ჩვენ 20-30 წელზე და მეტზე გათვლით პროგრამას ისე რომ მხოლოდ ერთ პოლიტიკურ ჯგუფს მოწონს. ეს იმას ნიშნავს, რომ ეს სხვა პოლიტიკური ძალა მოვა ხელისუფლებაში ამ საპენსიო რეფორმას გააუქმებს. თეთრნულდის განაშენიანების რეგულირების გეგმა იანვარში მზად იქნება. BMG-ის მთის კურორტების განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელმა მიაწოდა ამის შესახებ ინფორმაცია და როგორც სანდრო ონოფრიშვილი ამბობს, მას შემდეგ რაც მზად იქნება ეს გეგმა, გადაწყდება სად შეიძლება გაკეთდეს სასტუმროები, სად მოეწყოს ტურისტული ზონები და ასე შემდეგ. მესტის მუნიციპალიტეტის სივრცითი მოწყობის და მულახის სოფლების განაშენიანების რეგულირების გეგმაზე კომპანია გეოგრაფიკი მუშაობს. გენერალური გეგმის შემუშავების პროცესში კი რამდენიმე თემის გეგმის შექმნა მოხდება. ლოპოტოს დასასვენებელ კომპლექს 2018 წელს 100 ნომერი შეემატება. BMG-ს ამის შესახებ თავად კომპანიაში განუცხადეს. ამ დროისათვის კურორტზე 100 ნომერია, მომდევნო წელს კი მათი რაოდენობა გაორმაგდება. ლოპოტო Like Resorts and Spa 2008 წელს არის გახსნილი და ამ დროისათვის სასტუმრო სპას, 3 რესტორანს, 2 ბარს და 3 საკონფერენციო დარბაზს, 4 საცურაო აუზს, ჯაკუს, მინი გოლფის მოედნებს, ჩოგბურთის კორტებს, კალათბურთის და ფრენბურთის მოედნებს და ღვინის მარანს აერთიანებს. ქართული კარტოფილი ფრის წარმოებელმა ფრეკომ ჩიფსის გამოშვება გადადო. საქმის კურსთან კომპანიის წარმომადგენელი ირაკლი ქურდაძე ამბობს, რომ მიზეზი წლევანდელი ცუდი მოსავალია. მისი თქმით, გვალვის და გაუმართავის სარწყავი სისტემების გამო ვერ ხერხდება მოსავლის თავის დროზე მორწყვა, რამაც მოსავლიანობა მკვეთრად შეამცირა. ფრეკო აპირებს ახალი პროდუქტი მომავალ წელს გამოუშვას, იმ შემთხვევაში თუ მოსავალი დამატებით პრობლემებს აღარ შექმნის. საპარტნიორო ფონდმა სტარტაპ საქართველოს გამარჯვებული პროექტის მიკრობოსტნეული სათბურის პრეზენტაცია გამართა, რომელსაც საპარტნიორო ფონდის წარმომადგენლები და გამარჯვებული პროექტის ავტორებიც ესწრებოდნენ. ბიზნეს იდეა გულისხმობს მიკრობოსტნეულის მოყვანას ჰიდროპონიკის მეთოდით. მიკრობოსტნეული სათბურის პროექტის ჯამური საინვესტიციო ღირებულება კი 80,000 ლარია. საიდანაც ფონდის სტარტაპ საქართველოს ფარგლებში მიღებული დაფინანსება 72,000 ლარში ადგენს. კომიტეტის წევრებმა ერთსულოვნად ჩავთვალეთ, რომ ეს აუცილებლად მოთხოვნად იქნებოდა ბაზარზე და ამაში უკვე ერთი წელი გავიდა დაახლოებით პროექტის დაწყებიდან, უკვე დავწმუნდით თავად საკმაოდ კარგად მიდის გაყიდვები პროდუქტის. ვფიქრობთ ძალიან მალე საექსპორტო ბაზრების მოძიებასაც დაიწყებს სტარტაპი მიკროგრინი. მიკრომწვანილი არის ჩვეულებრივი ბოსტნეულის მცირე ვერსია, რომელშიც კიდევ უფრო გაჯერებულია ის სასარგებლო ვიტამინებით, ნუტრიენტებით და სხვადასხვა ნივთიერებებით, რაც მის დასრულ ვერსიაში არის. მაგალითად, წითელი კომბოსტოს მიკრომწვანილში დამტკიცებულია მეცნიერულად, რომ 40-ჯერ უფრო მეტი ვიტამინი შედის, ვიდრე მის დასრულ ვერსიაში. ამას გარდა, რომ ის ძალიან სასარგებლო არის, ძალიან ლამაზი კერძზე, ნებისმიერი კერძის მოსართავად გასაფორმებლად შეიძლება რომ გამოვიყენოთ. თითოეულ მიკრომწვანილს დაუშვათ მდოგს აქვს თავისი განსაკუთრებული არომატი, რომელიც მდოგს გავს, წითელ კომბოსტოს თავისი არომატი, რომელიც კომბოსტოს გავს და ასე შემდეგ და ამის მიხედვით შეგიძლიათ შეურჩიოთ ის სხვადასხვა კერძებს და ისე გააფორმოთ თქვენი სასურველი კერძები. ნიუ-იორკერის 5 წლიანი ისტორია საქართველოს ბაზარზე და მესამე მაღაზია თბილისის მასშტაბით. ასეთია ბრენდის წარმატებული ოპერირების შედეგი, თუმცა წინ კიდევ უფრო მეტი სიახლეები და გამოწვევებია, რომელსაც თავად კომპანიაში ანონსებენ. ნიუ-იორკერის კიდევ ერთი მაღაზიის ოფიციალური გახსნის დეტალები მარიამ ადამიას სიუჟეტში ვნახოთ. თბილისში ნიუ-იორკერის რიგით მესამე მაღაზიის ოფიციალური გახსნა გაიმართა და უმასპინძლა ნებისმიერ სტუმარს, ვისაც სურდა საღამოს სასიამოვნოდ გატარება. სპეციალურად ამ დღეს ბრენდმა მომხმარებელს ახალ კოლექციაზე 20%-იანი ფასდაკლება და გასართობი აქტივობები შესთავაზა.
თქვა მეხუთე წელია, რაც ბრენდი ნიუ-იორკერი წარმატებით ოპერირებს ქართულ ბაზარზე. ამ საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით გავხსენეთ მესამე მაღაზია გალერეა თბილისში. ვფიქრობ, ამით გავახარებ ძალიან ჩვენი ადგილ მომხმარებლებს. გარდა ამისა, ნიუ-იორკერმა თბილისში მესამე მაღაზიის ოფიციალურ გახსნასთან ერთად საქართველოში ოპერირების 5 წლის იუბილეც აღნიშნა. ინფორმაციისთვის, ნიუ-იორკერი გერმანული ტანსაცმლის მწარმოებელი კომპანიაა, რომელიც 1971 წლიდან მუდმივად აფართოვებს ბიზნესს და უკვე წარმოდგენილია მსოფლიოს 40 ქვეყანაში 1000-ზე მეტი მაღაზიით. ახალი წელი მოდის და შესაბამისად ბევრი სიურპრიზიც ჩავსვით ჩვენს დღევანდელ ივენტში და ძალიან მიხარია ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი რომ აქ ის აუდიტორია იკრიბება უკვე, რომელიც ნამდვილად არის ამ ბრენდის ერთგული, რაც შეეხება პროდუქციის ღირებულებას, ისედაც ძალიან მისაღები ფასებია და დღეს კიდე 20%-იანი ფასდაკლება არის პროდუქციაზე. ნიუ-იორკერი ეს არის ახალგაზრდებზე გათვლილი ბრენდი, რომელიც მოდელების შექმნისა და წარმოების პროცესში ითვალისწინებს მომხმარებლის ინტერესებს. შექმნეს ხელმისაწვდომი და ხარისხიანი პროდუქტი. ამავდროულად ნიუ-იორკერი ქმნის ტრენდს ახალგაზრდა ქალისა და მამაკაცებისათვის თანამედროვე და თავისუფალი სტილის ტანსაცმლის, ფეხსაცმლისა და აქსესუარების წარმოებაში. აი ესეთი პრეზენტაციები და არა მხოლოდ სახელმწიფო განწყობის დიდხანს შენარჩუნებას გისურვებთ და საქმიანობისათვის არ იქნება. მაინც უცხო თუ კი მოისმენთ, რომ არაფერია მუდმივი და არის დღესასწაულები და სწორედ ასეთი სადღესასწაულო დღეების შემდეგ კი განსაკუთრებით მწვავედგება ხოლმე დაგროვილი პრობლემების გადაწყვეტის აუცილებლობა. ამერიკული საკონსალტინგო ორგანიზაცია ADIZ-ის ინსტიტუტი საშუალო და მსხვილი ბიზნესის პირველ პირებს ამის შესაბამისად აძლევს შესაძლებლობას, რომ ახალი წელი დაიწყონ თავად კომპანიაში ფუნდამენტალური ცვლილებებით, რომელთა განხორციელება შესაძლებელია დესტრუქციული კონფლიქტების გარეშე. ADIZ-ის ინსტიტუტი ცნობილი ამერიკული საკონსალტინგო ორგანიზაცია სათავო ოფისით სანტა-ბარბარაში, კალიფორნიაში. მისი კლიენტები კი ისეთი ახალგაზრდა კომპანიები არიან, როგორც არის Fortune 100 და სიაში შემავალი სხვა კომპანიები. ADIZ-ის ინსტიტუტს გააჩნია მუშაობის წარმატებული გამოცდილება, როგორც ბიზნესის სფეროში 52 ქვეყანაში 2000-ზე მეტ კომპანიასთან, რომელთა შორისაც სხვათა შორის Bank of America, Coca-Cola, Shell, SanDisk და ასე შემდეგ კომპანიები არიან, ასევე საზოგადოებრივ ორგანიზაციებთან და რიგი ქვეყნების მთავრობებთან, მაგალითად ბრაზილიასთან, მექსიკასთან, ისრაელთან, შვედეთთან და სერბეთთან. სემინარზე როგორ განვახორციელოთ ეფექტური ცვლილებები კომპანიაში, რომელიც 5 იანვარს არის დაგეგმილი საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯიაში, სხვადასხვა განსხვავებული კუთხით შეძლებენ დამსწრეები, გაეცნონ მრავალფეროვან საკითხებს, მათ შორის რა სჭირდება კომპანიას წარმატების მისაღწევად, რატომ კვდებიან ადამიანები, ხოლო კომპანიები აგრძელებენ სიცოცხლეს, თეორია ორგანიზაციების ცხოვრების ციკლის შესახებ, ასევე რატომ ფერხდება ორგანიზაციის განვითარების პროცესი, ორგანიზაციის ნაადრევად დაბერების მიზეზები და ნიშან-თვისებები, რას უნდა აკეთებდეს დამფუძნებელი კომპანიაში ლიდერის როლი ტრანსფორმაციის პროცესში, რატომ ხდება, რომ მენეჯერმა, რომელმაც უნდა გადაწყვეტოს პრობლემები, თვითონ ქმნიან მათ მართლობითი კონფლიქტების ბუნება და მათი კონსტრუქციულად გადაწყვეტის მიზეზები. ასევე როგორი თანმიმდევრობით უნდა განხორციელდეს კომპანიის ორგანიზაციული კულტურის ცვლილება, ტრანსფორმაციის გეგმა და ასე შემდეგ, მოკლედ საინტერესო ამბები გელოდებათ 5-ში. საქმიანი დილაში კი ახლა ნემი ლავდალიანის ვიდეო ბლოგის დრო არის, თავად კომპანიების უკვდავობის შესახებ. ძალიან ბევრ საინტერესო ისტორიასაც მოისმენთ ამ ვიდეო ბლოგში. დღეს კი ნობელების და როჩილდების ბიზნეს საქმიანობის შესახებ ერთმა რუბრიკამ რომ ვერ დაიტია ამბავი, ახლა მაყურებელს უნდა პირობა შეუსრულო და მეორე ნაწილი შევთავაზოთ. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ გავაგზავნებთ საუბარს ძმები ნობელების საქმიანობაზე საქართველოში. ცნობილი ქართველი ბიზნესმენების გარდა მე-19 საუკუნის საქართველოში ბევრი უცხოელი მეწარმე ინტერესდებოდა. მათ შორის იყვნენ ნობელები და როჩილდები. ნობელებმა რუსეთში ბიზნესი ჯერ კიდევ 1840-იან წლებში წამოიწყეს, ხოლო ამ ცნობილი ოჯახის ერთ-ერთი წარმომადგენელი რობერტ ნობელი კავკასიაში 1873 წელს ჩამოვიდა. საქართველოს საისტორიო არქივში რამოდენიმე საინტერესო დოკუმენტი ინახება ძმები ნობელების საქმიანობაზე. ერთ-ერთი საბუთი ეხება რობერტის 1873 წელს მარტში თბილისში მგზავრობას და მის მიმართვას კავკასიის მეფის ნაცვლის სამმართველოში. რობერტი ცდილობდა დაერწმუნებინა ადგილობრივი ხელისუფლება ახლად გამოგონილი დინამიტის ეფექტურობაში, როგორც რკინიგზის გაყვანისას, ასევე მთიანი რეგიონების გაწმენდისთვისაც. ის ასევე სთხოვდა მთავრობას ნება მიეცათ საქართველოში უბაჟოდ 500 ფუტი დინამიტის შემოეტანა. რობერტი პირველი იყო ნობელებისგან, ვინც კავკასიაში ჩამოვიდა, თუმცა ნავთობ ინდუსტრიის ფუძემდებლად მისი ძმა ლუდვიგი გამოდგა.
რომელმაც 1875 წელს ბაქოში თბილისის საზოგადოებისგან ფოტოგენური ქარხანა და ნავთობით მდიდარი ტერიტორიები 8000 მანეთად შეიძინა. 1878 წლის მაისში საფუძველი ჩაეყარა რუსეთის იმპერიაში, კერძოდ საქართველოსა და აზერბაიჯანში მოღვაწე მსხვილ სანავთობო კომპანიას, ძმები ნობელების ნავთობის წარმოების ამხანაგობა 3 მილიონი რუბლის საწყისი კაპიტალით. თავდაპირველად ნობელები ბაქოდან საზღვარგარეთ ნავთობის გატანას ფოთისა და ბალტიის ზღვის პორტებით აწარმოებდნენ. ხოლო მას შემდეგ, რაც 1878 წელს რუსეთ-თურქეთის ომის შედეგად მოხდა ბათუმის შემოერთება, შესაძლებელი გახდა ექსპორტისთვის ბათუმის პორტის გამოყენება. ამის შედეგი იყო 1883 წელს ბათუმ-სამტრედიის სარკინიგზო ხაზის გაყვანა. ბაქოში ნავთობის აღმოჩენამ და ბათუმის პორტად გამოყენებამ გამოიწვია როტშილდების საგვარეულოს ფრანგული შტოს დაინტერესება საქართველოში. ამასთან ერთად როტშილდები დაინტერესებული იყვნენ სარკინიგზო ბიზნესით და ევროპაში პირველი ხაზების აშენება სწორედ მათ სახელთან არის დაკავშირებული. 1882 წელს იმპერატორ ალექსანდრე მეორის მკვლელობის შემდეგ ებრაელებს რუსეთის ტერიტორიაზე მიწის ყიდვა ან დაქირავება აეკრძალათ. თუმცა კანონს დიდი გავლენა არ მოუხდენია ალფონს როტშილდის გეგმებზე და 1883 წელს ბაქო-თბილისის რკინიგზა გაიხსნა. ამან კი უბიძგა როტშილდებს დაეარსებინათ კასპიისა და შავი ზღვის ნავთობის კომპანია, რომელიც პირდაპირ კონკურენციაში შევიდა ნობელებთან. ამით ჩვენ ვასრულებთ საუბარს ძმები ნობელების საქმიანობაზე, რომელმაც დიდი გავლენა მოახდინა საქართველოს ტექნიკურ განვითარებას. წარსულში ვიმოგზაურებთ, თათია ჯავშიძე ამასობაში ევროპაში იყო, ლატვიიდან დაბრუნებული გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში და ტურიზმის ბიზნესზე გვესაუბრება თათია დილამშვიდობის. დილამშვიდობის ანა, დიახ, დასრულდა ჩვენი 4დღიანი ვიზიტი ლატვიაში, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ წარმატებული და ნაყოფიერი იყო, რადგანაც საშუალება ჰქონდა გავცნობოდით ლატვიის ჯანდაცვის სისტემას და გაგვეგო თუ როგორ შეძლო ქვეყანამ ბოლო პერიოდში სამედიცინო ტურიზმიდან მიღებული შემოსავლების გაზრდა. უნდა ითქვას, რომ ლატვიას აქვს აღებული კონკრეტული მიმართულებები და სწორედ ამ მიმართულებებს ავითარებს სახელმწიფოს დახმარებით. შედეგად კი ბოლო პერიოდში, როგორც უკვე აღვნიშნე, სამედიცინო ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები იზრდება და მათთან სამკურნალოდ ჩადიან არა მხოლოდ ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებიდან, არამედ ინგლისიდანაც და ამერიკიდანაც კი. ბევრი რომ არ გაგვიგრძელდა, შეგვიძლია ვნახოთ სიუჟეტი. ოფიციალური მონაცემებით ლატვიაში 2,70,000 ადამიანი ცხოვრობს, საიდანაც ეთნიკურად ლატვიელი დაახლოებით 62%-ია. ევროპის ჩრდილო-აღმოსავლეთით ბალტიის ზღვის სანაპიროზე მდებარე ეს ქვეყანა იმ სახელმწიფოების რიცხვს მიეკუთვნება, საიდანაც მოსახლეობის გადინების მაჩვენებელი მზარდია. ეკონომიკური ზრდის შენარჩუნების მიზნით ბოლო წლებია ქვეყნის ხელისუფლებამ სხვა მიმართულებებთან ერთად სამედიცინო ტურიზმის განვითარებაზე ფიქრი აქტიურად დაიწყო. დღეს სახელმწიფო სტრუქტურები კერძო კლინიკებთან ერთად ზრუნავენ იმაზე, რომ საერთაშორისო ბაზრების წინაშე ლატვია ერთის მხრივ ინოვაციური და ზუსტი დიაგნოსტიკური მეთოდებით, მეორეს მხრივ კი ევროპის სხვა ქვეყნებთან შედარებით დაბალი ფასით წარსდგნენ. ეს ყოველივე კი სამედიცინო ტურიზმის ინდუსტრიაზე მოთხოვნას ბუნებრივად აჩენს. ჩვენი ლატვიაში მოგზაურობის მიზანით სწორედ მათი სტრატეგიის გაცნობა და არსებული გამოცდილების გაზიარება იყო. ტურის ფარგლებში ერთ-ერთი პირველი ცენტრი, რომელსაც ვესტუმრეთ, ბირთვული მედიცინის კლინიკა იყო. კლინიკაში თანამედროვე მედიცინის ბირთვული ტექნოლოგიების ბოლო მიღწევებს იყენებენ, რაც ჰელიუმით სიმსივნური და გულის დაავადებათა ადრეულ დიაგნოსტიკას უზრუნველყოფს. ჩვენს კლინიკაში ონკოლოგიური დაავადებების დიაგნოსტიკა PET-CT ტექნოლოგიით ხორციელდება, რაც უახლესი და მაღალგანვითარებადი ტექნოლოგიაა. ის სხვა ტომოგრაფიულ კვლევებთან შედარებით სიმსივნეს პოულობს, მაშინაც კი, როცა ჯერ არავითარი კლინიკური გამოვლინება არ აქვს. PET-CT ტექნოლოგია დაფუძნებულია რადიოფარმ პრეპარატების გამოყენებაზე. ასევე ჩვენთან პროსტატის კიბოს დიაგნოზის არსებობის დროს ხდება ბეტა სხივებით თერაპია. კორნელობის ეს სახეობა პაციენტის ინდივიდუალური მონაცემების მიხედვით იგეგმება. აღსანიშნავია, რომ ჩვენი კლინიკა აკმაყოფილებს ყველა ევროპულ სტანდარტს და გვაქვს იმის ფუფუნება, რომ ჩვენს პაციენტებს ინოვაციური მეთოდი შევთავაზოთ. იმისთვის, რომ სამედიცინო ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები ისეთი ქვეყნების არსებობის პირობებშიც კი, როგორიცაა მაგალითად გერმანია და თურქეთი,
სტაბილურად მზარდი ყოფილიყო, ქვეყანამ საკუთარი ნიშის დამკვიდრება გადაწყვიტა. ლატვიაში აქცენტს მხოლოდ სპეციფიკური მიმართულების განვითარებაზე აკეთებენ. ერთ-ერთი ასეთი კლინიკა რიგაში მდებარე უმსხვილესი დერმატოლოგიური ცენტრია, სადაც კანის მწვავე და ქრონიკული დაავადებების მკურნალობა უახლესი ტექნოლოგიების გამოყენებით და მაღალ კვალიფიციური სპეციალისტების დახმარებით ხდება. ჩვენ ვიკვლევთ უამრავი რაოდენობის დერმატოლოგიურ დაავადებებს, არა მხოლოდ ესთეტიური, არამედ ონკოლოგიური მიმართულებებითაც. დიაგნოსტიკა სხეულიდან ნიმუშების აღების მეთოდით ხორციელდება. ასევე ნერწყვის ნიმუშების აღებით შეგვიძლია წინასწარი პროგნოზირება იმისა, თუ რა დაავადებების მატარებელი შეიძლება იყოს ამა თუ იმ პაციენტის გენი. შესაძლებლობა გვაქვს ვუმკურნალოთ მათ და დავიცვათ იმისგან, რომ ესა თუ ის კონკრეტული დაავადება აღარ განუვითარდეთ. ჩვენ გაგვაჩნია უზარმაზარი რაოდენობა ლაზერებისა, რომლებსაც კანის გასუფთავების და შეღწევადობის უნარი აქვთ. ასევე გვაქვს საოპერაციო ოთახები, სადაც პატარა ქირურგიული ჩარევის გზით ხდება ხალების მოშორება, ბოტოქსი და ესთეტიკური პროცედურები. ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნების გარდა ლატვიის სამედიცინო ტურიზმით დღესდღეობით ბევრი ევროპული სახელმწიფოს მოქალაქე სარგებლობს. ჯანმრთელობის ცენტრი 4 ხელმძღვანელი ამბობს, რომ ლატვია დანარჩენი მსოფლიოსთვის თანამედროვე დანადგარებითა და ბაზარზე მეტნაკლებად დაბალი ფასებით არის მიმზიდველი. ჩვენ სამედიცინო ტურიზმის განვითარება ეკონომიკური კოლაფსის დროს დავიწყეთ. თავდაპირველად არ გვქონდა გამოცდილება და შეიძლება ითქვას, რომ პირველი 3 წელი ვერაფერი ვერ შევძელით. უშედეგოდ დავხარჯეთ უამრავი დრო და ფული. თუმცა სწორედ სტრატეგიის არჩევით ჩვენ დღეს უკვე ვიზიდავთ პაციენტებს ისეთი ქვეყნებიდან, როგორებიცაა გაერთიანებული სამეფო და ამერიკა. სექტორის განვითარება სჭირდება კიდევ ბევრი დრო, რადგანაც შედარებით დაბალი ფასი ჩვენთვის ერთდროულად სუსტი და ძლიერი მხარეა. როცა ვსაუბრობთ მაღალ ფასზე, ის დღევანდელ მსოფლიოში ჩვენნაირი ქვეყნებისთვის არამომგებიანია. ხოლო თუ ვსაუბრობთ დაბალ ფასზე, ეს აჩენს კითხვებს ხარისხთან მიმართებით. ამიტომ ჩვენ დღეს ხარისხის და ფასის ჰარმონიულ კომბინირებას ვახდენთ. ბოლოთაობის ტექნოლოგიისა და მაღალი სტანდარტების დადასტურებაა ქალაქ სიგულდაში არსებული სამედიცინო ცენტრი, სადაც მკურნალობა M6 კიბერდანის გამოყენებით მიმდინარეობს. კიბერდანით მკურნალობა ციფრული გამოსახულების სისტემასა და რობოტ მართვადი რადიაციული ტექნიკის ურთიერთქმედებას გულისხმობს, რაც საბოლოო ჯამში ქირურგიული ჩარევის გარეშე სხეულის ყველა ნაწილში კიბოს და კეთილთვისებიანი სიმსივნეების მკურნალობის შესაძლებლობას იძლევა. ჩვენს კლინიკაში გვაქვს მკურნალობის მეთოდები, როგორც ონკოლოგიური, ასევე არაონკოლოგიური პათოლოგიების მქონე პაციენტებისთვის. ჩვენი სისტემა იძლევა უნიკალურ შესაძლებლობას სხვადასხვა პათოლოგიებთან საბრძოლველად. ვიყენებთ უახლესი ვერსიის კიბერდანას M6, რომელიც ამ დროისთვის მსოფლიოს მხოლოდ რამდენიმე კლინიკაში გვხვდება. ჩვენ კარგად გაწვრთნილი გუნდი გვყავს, რომლებსაც სფეროში მუშაობის დიდი გამოცდილება აქვთ. რაც შეეხება ფასებს, ის განისაზღვრება დაავადების ადგილის მიხედვით და არ აქვს მნიშვნელობა მეტასტაზების რაოდენობას. კიბერდანით მკურნალობა საშუალოდ 8,000 ევრო ჩდება. აღსანიშნავია, რომ როდესაც პაციენტებს ვიღებთ უცხო ქვეყნიდან, ჩვენ მათ ტრანსპორტირების სერვისაც ვთავაზობთ. მიუხედავად იმისა, რომ ლატვია ქართველებისთვის ნაცნობ ბაზარს არ წარმოადგენს, სიგულდაში მისულ საქმიანი დილის ჯგუფს ადგილზე სრულიად მოულოდნელად ქართველი პაციენტი დაგხვდა. 20 წლის არჩილ ჭყონიამ გითხრა, რომ სხვადასხვა ქვეყნებში დიაგნოზის გაგზავნის შემდეგ ნაწილმა მკურნალობაზე უარი უთხრა, ნაწილმა კი იგივე მომსახურება რამდენჯერმე ძვირად შესთავაზა. ლატვიაში ჩამოვედი ქართველი ექიმების დახმარებით და შესაბამისად სახელმწიფოს დახმარებით, რადგან მათ დიდი როლი ითამაშეს ამ ყველაფერში. აქ არის დანადგარი, რომელიც აკეთებს ლაზერულ დასხივებას, რაც სხვა ქვეყნებში, სხვა ბევრ ქვეყანაში არ არის. მიუხედავად იმისა, რომ ფასები არის ძალიან შედარებით დაბალი, სხვა ევროპულ ქვეყნებთან შედარებით, მომსახურებაც არის ძალიან მაღალ დონეზე აყონილი და ძალიან კომფორტული გარემოც არის აქვს. ჩვენი ვიზიტი ლატვიაში ქალაქ იურმალაში არსებული გლობალური ვირუსოთერაპიის კიბოს კლინიკის გაცნობით დასრულდა. პრემიუმ კლასის კლინიკა პაციენტებს კომპლექსურ სერვისს თავაზობს ისეთი სიმსივნეების მკურნალობისთვის, რომლებიც რეზიდენტულნი არიან ქიმიოთერაპიისა და სხიური თერაპიის მიმართ. ერთკვირიანი მკურნალობის ფასი მათთან საშუალოდ 7,000 ევრო ჩდება. ჩვენ პაციენტებს ვთავაზობთ ინტეგრირებულ მკურნალობას კომპლექსური მიდგომით. ჩვენ არა მხოლოდ დაავადების, არამედ პაციენტის ზოგად მდგომარეობაზეც ვართ პასუხისმგებელნი. სამი მთავარი მიზეზი გვაქვს იმისთვის, რომ პაციენტები, მათ შორის საქართველოდან ჩვენთან ჩამოვიდნენ. პირველი, ჩვენ ვართ მსოფლიოში პირველი კლინიკა ვირუსოთერაპიით მკურნალობის მიმართულებით. მეორე ის, რომ ვირუსოთერაპია სწორედ ლატვიაში ჩამოყალიბდა და შესაბამისად, წამყვანი სპეციალისტები ჩვენთან არიან და მესამე ის, რომ ჩვენ ვთავაზობთ პაციენტებს უსაფრთხო და კომფორტულ გარემოს.
ლატვიის სამედიცინო ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები ბოლო წლებში სტაბილურად იზრდება. 2017 წლის მონაცემებით ის უკვე 10%-იან ნიშნულს გადაცდა. ლატვიის სამომავლო გეგმებში მისი რეგიონულ ცენტრად ჩამოყალიბება შედის. ბალტიისპირეთის ქვეყანაში არ გამორიცხავენ, რომ ერთობლივი სამედიცინო დაწესებულებები საქართველოსთან ერთადაც გაიხსნას. და სანამ მცირე სარეკლამო პაუზა გვექნება, იქამდე საერთაშორისო სავალუტო ბირჟები უნდა მიმოვიხილოთ. ამისთვის კი შოთა გაირდება, შოთა დილამშვიდობის. დილამშვიდობის, მე მოვიხილოთ გასული კვირის ბოლო სავაჭრო დღე. ჩვენთან უკვე შაბათი იყო, როცა ამერიკულ ბირჟებზე ვაჭრობა დასრულდა. დოლარი ოდნავ გაიზარდა ძირითადი სავალუტო კალათის მიმართ პარასკევს, შერეული ეკონომიკური ანგარიშების შემდეგ ამერიკაში. სავაჭრო მოცულობები მოსალოდნელი იყო, რომ თხლად დარჩებოდა საშობაო დღესასწაულების წინ. ის კომერციის დეპარტამენტმა პარასკევს ანგარიში გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც პირადი ხარჯვა მეტად გაიზარდა ნოემბერში, ვიდრე პროგნოზირებული იყო, 0.6%-ით გაიზარდა და ნავარაუდები მხოლოდ ამის ნახევარი იყო. თუმცა სხვა ანგარიშმა აჩვენა, რომ ხრწელვადიანი მოხმარების საქონლის შეკვეთებმა 1.3%-ით იმატა ნოემბერში, რაც მნიშვნელოვნად ჩამოუვარდება პროგნოზირებულ 2%-ს. დოლარი ოდნავ მოძლიერდა ევროს მიმართ და 1 ევროს ფასი დოლარსა და 18.9 ცენტზე დაბლა, გერმანკა სტერლინგიც პროცენტის მეათედით დასრიალდა და 1 გერმანკა სტერლინგის ფასი დოლარსა და 33 ცენტს ოდნავ აღემატება. ევროს გაიაფების ხვედრითი წილი უფრო მაღალია და ამის მიზეზი გარდა ზოგადი მცირე გაუმჯობესებისა, დოლარის მხრიდან შეიძლება ხუთშაბათის კატალონიური არჩევნებიც იყოს, სადაც სეპარატისტებმა თავისი პოპულარობა წარმოაჩინეს, რაც გარკვეულ შიშებს ქმნის ესპანეთში მოსალოდნელ პოლიტიკურ დაძაბულობასთან დაკავშირებით. რაც შეეხება იენს, მისი ცვლილება თითქმის შეუმჩნეველი იყო და 1 დოლარის ფასი კვლავ 113 იენს აჭარბებს. კრიპტოვალუტების ველზე არეულობა გრძელდება, ბიტკოინის ფასი სანტა-კლაუსის მარხილივით, ზევითქვევით ცურავდა წინა საახალწლოდ. კვირას 14%-იანი ვარდნა იყო, მთელი შაბათი კი იმას მოხმარდა, რომ პარასკევის 30%-იან ვარდნასთან ებრძოლა. ამ ტექნიკურმა კორექციამ კიდევ ერთხელ შეგვახსენა, რომ სუსტებს განსაცდელი ელით. კვირას ჩვენი დროით ღამის 4 საათისთვის ბიტკოინის ფასი 13400 დოლარი იყო, როცა დღისით თითქოს დაიბრუნა 15000-იანი ნიშნული. ბიტკოინი მარტო არ არის, რა თქმა უნდა, გადამცვლელებზე ყველა სხვა ვალუტებსაც ხშირად ბიტკოინით ყიდულობენ, შესაბამისად, მისი კორექციები სხვა დიდ და პატარა კოინებზეც აისახება. ბიტკოინის გარდა სხვა ძირითადი ვალუტებიც კი ორნიშნა ზარალზე წავიდა კვირას, ეთერიუმი 12%-ით 662 დოლარამდე დაეცა, ბიტკოინ ქეში კი 19%-ით 2700 დოლარამდე, ბოლო 24 საათს ვამბობ, წინა დღეებში გაფრენის შემდეგ. ხოლო პარასკევს მას შემდეგ რაც ჩვენ ვისაუბრეთ და ინვესტორები გაგაფრთხილეთ, რომ კორექციას არ შეუშინდეთ, ბიტკოინმა თავისი ღირებულების 30% დაკარგა, ყველაზე დაბალი წერტილი 11000 ქვევითაც კი უჩვენა coin market capital-ის მიხედვით, ეთერიუმაც დაკარგა ფასის მე-13, ბიტკოინ ქეშმა კი მე-13-ზე მეტი. შაბათის ვარდნა თითქოს შეჩერდა და ბიტკოინმა 8%-იც კი მოიმატა. ეს ყველაფერი მას შემდეგ, რაც სულ ერთი კვირის წინ ბიტკოინმა ახალი სარეკორდო ფასი 20000 დოლარს მიღმა უჩვენა. აქვე გავიმეორებ იმას, რაც პარასკევს თქვით, საშიში არაფერია, ასეთი კორექციები კრიპტოვალუტებისთვის ნორმალურია, ამას ადასტურებს ბაზრის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ანალიტიკოსის ნაემ ასლამის სიტყვებიც, რომ ეს უნიკალური ხასიათის ცხოველია, 20 და 30%-იანი ცვლილები უმნიშვნელოა და მისი აზრით ბიტკოინში გრძელვადიანი დამბადებლები აუცილებლად მოგებულები გამოვლენ 2018 წლის ბოლოს. ახლა კარგი დროა იაფი ბიტკოინის საყიდლად, ასევე თქვენი ფავორიტი ვალუტებისაც, რადგან ბიტკოინის ზრდა მთელ ბაზარზე დადებითად იმოქმედებს. ტექნიკური ანალიტიკოსები იმასაც იძახიან, რომ რამენაირ ბუშტის გახეთქვაზე საუბარი არ ღირს, კორექცია განჭურეტადი და მოსალოდნელი იყო, ამის დანახვა თქვენ შეგიძლიათ თუ შეხედავთ ტრეიდინგში აქტიურად არის ჩართული გრაფიკის ერთკვირიანი სანთლების ფორმატში და დააკვირდებით რამდენად მაღლა ჰაიპის ბოლო დღეს სანთელი, ვიდრე ბოლინჯერ ბენცის ეს ინდიკატორია ერთ-ერთი ზედახაზი, ასევე სხვა ინდიკატორი RSI-ც პიკს უჩვენებდა, ეს კი იმის სიგნალი იყო, რომ მუდისგან ზედმეტად გაბერილი ფასი რეალური მოთხოვნის ფარგლების ძიებას დაიწყებდა თავიდან, სხვათა შორის იმის შანსიც იყო კორექციიდან
უდანა კარგოდ გამოსულიყავი დღემდე ხუთშაბათსაც და პარასკევსაც ვახსენე ვერჯი, რომლის ფასიც გაორმაგდა ამ ვიკენდის მანძილზე. ეს რა თქმა უნდა არ ნიშნავს, რომ ვერჯი მეტად საიმედოა გრძელვადიანი ინვესტირებისთვის, ამას დრო გვიჩვენებს. უახლოესი დროის პროგნოზებს რაც შეეხება, ალბათ გასაგებია, რომ ქაოსის ბოლომდე ალაგებამდე რამის ვარაუდი ძნელია. ასევე ის უნდა გავიმეორო კიდევ ერთხელ, რომ არასოდეს არ დააბანდოთ არც ერთ კრიპტოვალუტაში იმაზე მეტი ფული, ვიდრე დაკარგვა დაგენანებოდათ. თუმცა ვინაიდან ზოგნი კრიპტოაქტივებს უკვე განიხილავენ ფინანსურ აქტივებად, ამ შემთხვევაში არის ერთი რამ, რისი გათვალისწინებაც ალბათ ღირს საფონდო ბირჟებზე ამ მომენტს დეკემბრის ეფექტს თუ სანტარალის ეძახიან, ეფექტი მდგომარეობს იმაში, რომ წლის ბოლო 5 სამუშაო დღის მანძილზე აქციების ბაზრებს ზრდის ტენდენცია აქვს, რომელიც ახალი წლის პირველ 2 დღეშიც ჩვენებურ ბედობამდე გადაყვებათ ხოლმე. ამ ანგარიშით პარასკევი კი გამოდის ზრდის ტრენდის დასაწყისით, თუმცა კრიპტოვალუტებს შაბათ-კვირასაც არ წინავთ, განსხვავებით ესე იგი საფონდო და სავალუტო ბირჟებისგან, რომელიც უბრალოდ იკეტება შაბათ-კვირას, ამიტომ შეიძლება არ ვიცით ეს სანტაის ეფექტი მართლა დადგება თუ არა, მაგრამ თუ დადგება, შედარებით გვიან დადგება, მაგრამ სანტა თუ კრიპტოვალუტების ბაზარსაც გადაწყვეტს ეწივიოს, მაშინ უკვე ამ კვირაში ბიტკოინის მეთოდურ ზრდას უნდა ველოდოთ, თუმცა ეჭვმეპარება 20,000-ის ფასის დაბრუნება ამ კვირაშივე მოახერხოს. მოკლედ საინტერესო კვირა იქნება და ერთად დავაკვირდეთ, მანამდე კი ვუყუროთ რეკლამას. რეკლამის შემდეგ ელენე ჩომახიძის რუბრიკით ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. 2017 წლის შემაჯამებელი ეთერი აქვს დღეს ელენეს და მის რუბრიკას, ელენეს არამის რუბრიკას და რას თუ არა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ანგარიშზე ვისაუბრებთ სტუმრებთან ერთად ელენე დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის ანა, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. მანამდე ვიდრე ჩემი რუბრიკის თემაზე გადავინაცვლებ და სტუმრებთან ერთად დავიწყებ საუბარს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს 4 წლიანი ანგარიშის შესახებ, მინდა მაყურებელს ვუთხრა, რომ ადვოკატთა ასოციაციას ახალი თავმჯდომარე ყავს. მეორე ტურის შედეგად დავით ასათიანი თავმჯდომარის თანამდებობაზე 4 წლის ვადით დაინიშნა. ასოციაციის არჩევნების მეორე ტურში მონაწილეობა 953-მა ადვოკატმა მიიღო, რომელთა უმრავლესობამ, კონკრეტულად კი 922-მა ადვოკატმა არჩევანი დავით ასათიანის სასარგებლოდ გააკეთა. რაც შეეხება ასათიანის კონკურენტს ლევან ჯანაშიას, მიუხედავად იმისა, რომ მან არჩევნების მეორე ტურს ბოიკოტი გამოუცხადა და მასში მონაწილეობა არ მიუღია, 23 ხმა მიიღო. შეგახსენებთ, რომ ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარის არჩევნების პირველი ტური 9 დეკემბერს ჩატარდა და მაშინ 1128 ხმით დავით ასათიანმა მიიღო 1128 ხმა, ხოლო მეორე ადგილზე ლევან ჯანაშია გავიდა 632 ხმით. ახლა კი დაუბრუნდეთ ჩვენი გადაცემის კერძოდ კი დღევანდელი რუბრიკის ძირითად თემას და იუსტიციის უმაღლესი საბჭოს საქმიანობის 4 წლიან ანგარიშს. რამდენიმე დღის წინ საქართველოს უზენაეს სასამართლოში საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს საქმიანობის ანგარიშის 2013-2017 წლების ანგარიშის პრეზენტაცია გაიმართა. როგორც პრეზენტაციაზე ითქვა, აღნიშნულ წლებში იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრთა შემადგენლობამ მნიშვნელოვნად მიიჩნია იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ინსტიტუციური მეხსიერების შენარჩუნებისთვის მსგავსი ანგარიშის მომზადება. საბჭოს ყოფილმა წევრებმა ანგარიშის მიხედვით პრეზენტაციები საბჭოს საქმიანობაში მიღწეული წარმატებებისა და ასევე გამოწვევების თაობაზე წარმოადგინეს. ცხადია, მოცემული ანგარიში ვერ დარჩებოდა ჩემი რუბრიკის ყურადღების მიღმა, ამიტომაც დღეს სტუმრად უმაღლესი საბჭოს ყოფილი წევრი ვახტანგ თორდია, ამჟამინდელი წევრი ნაზი ჯანეზაშვილი და საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს იურისტი ოლიკო შერმადინი მოვიწვია. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ იმისთვის, რომ დილიდან ხართ ჩვენთან ერთად და ვსაუბრობთ ამ მეტად მნიშვნელოვან თემაზე, რაც შეეხება 4 წლიან ანგარიშს, საკმაოდ მნიშვნელოვანი საბჭოს საქმიანობის შესახებ და ბატონო ვახტანგ, მინდა თქვენით დავიწყო, რადგან თქვენ ერთ-ერთი იყავით, ვინც იღებდა აქტიურ მონაწილეობას აღნიშნულ პრეზენტაციაში და თქვენ ამ წლების განმავლობაში აქტიურად საქმიანობდით იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. მოდით გვითხარით, თქვენ რას მიიჩნევთ ყველაზე დიდ მიღწევას პირველ რიგში, რაც აღნიშნულ საბჭოს აქვს და შემდეგ გამოწვევებზეც მინდა რომ აუცილებლად გავამახვილოთ ყურადღება. უპირველეს ყოვლისა, მადლობა მინდა მოგახსენოთ მოწვევისათვის და
იმავდროულად მე მინდა გავამახვილო ყურადღება ჩვენი ეს 20 დეკემბრის შეხვედრა საქართველოს უზენაეს სასამართლოში გამოწვეული იყო სწორედ იმ მიზნით რომ ჩვენ გვეჩვენებია თუ 4 წლის განმავლობაში რა გაკეთდა და იმავდროულად თუ არსებობს მართლმსაჯულების ანგარიშვალდებულება გარკვეულწილად არსებობს იუსტიციის საბჭოს ანგარიშვალდებულობა და საზოგადოებისთვის გვემცნო ის წარმატებები რაც კი ამ პერიოდში იყო მიღწეული. აი რა არის ის წარმატებები? მაგალითად ჩვენ ვიცით რომ მართლმსაჯულების დამოუკიდებლობაზე და მიუკერძოებლობაზე ასევე გამჭვირვალობაზეც იყო საუბარი და ამ მიმართულებით პროგრესზე ან რეგრესზე ცხადია ეს პრობლემა. აი სწორედ დამოუკიდებლობის ინსტიტუტთან დაკავშირებით მეტად მნიშვნელოვანია და მე მინდა პირველ რიგში ციფრებით ვისაუბრო. ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი წარმატება და ამის დასტური არის თუნდაც სტატისტიკური მონაცემებით მოგითხროთ. წინარე პერიოდთან დაკავშირებით 2009-2012 წლებთან შედარებით და შესაბამისად 2013-16 წლებთან დაკავშირებით მარტო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი და მნიშვნელოვანი მოვლენა მიმართვა სტრასბურგის ევროპის სასამართლოს მიმართ. შემცირდა 87%-ით. იმავდროულად გაიზარდა გამართლებელი განაჩენების რაოდენობა და 82%-ით. შეიძლება ასეთი კონკრეტული ციფრი დავასახელოთ, რომ თუ კი 2009 წელს იყო სულ მთლიანად 8 პირის მიმართ გამართლებელი განაჩენი. ეს ციფრი 2016 წელს 227 ერთეულს წარმოადგენდა. მარტო ეს ციფრი რელიეფურად აჩვენებს თუ რაოდენ გაიზარდა გამართლებელი განაჩენს და ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია და აჩვენებელი თუ რაოდენ შეიცვალა დამოკიდებულება და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შეიძლება ითქვას ბატონო ვახტანგ თქვენ დაასახელეთ ახლა ციფრები ახლა მინდა რომ ქალბატონ ოლიკოს მივმართო იმიტომ რომ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს იყო ერთ-ერთი ორგანიზაცია რომელიც არა მხოლოდ ამ პერიოდში არამედ ახლაც და მანამდეც უწევდა მონიტორინგს ესე რომ ვთქვათ და სადამკვირვებლო ორგანიზაციის ფუნქციასაც ასრულებდა იუსტიციის უმაღლესი საბჭოს შემთხვევაში ამიტომ ოლიკო თქვენ მოგმართავთ თუნდაც აი ეს ციფრები და ის სტატისტიკა რაც ახლა ბატონმა ვახტანგმა მოიშველია და თუნდაც ის მიმართულებები რაც შეეხება მართლმსაჯულების დამოუკიდებლობას და მიუკერძოებლობას, ასევე გამჭვირვალობას, რამდენად თვლით, რომ რეალურად ამ 4 წლის განმავლობაში იუსტიციის უმაღლეს საბჭოს აქვს პროგრესი ამ მიმართულებებით და თქვენ როგორც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ორგანიზაციის წარმომადგენელი, რამდენად მიიჩნევთ, რომ აღნიშნული პროგრესი პირველ რიგში დამსახურებაა სწორედ იუსტიციის უმაღლესი საბჭოსი. გისმენთ. დილა მშვიდობის პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ ნამდვილად პოზიტიური არის ეს ინიციატივა, რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭო წარადგენს ინსტიტუციური მეხსიერებისთვის მსგავს ტიპის ანგარიშებს და კარგი იქნება თუ მომავალშიც ეს ერთგვარ ტრადიციად დამკვიდრდება. გარკვეულ მიმართულებებით, რა თქმა უნდა, პოზიტივის დანახვა შეიძლება. ჩვენ მაგალითად ყველაზე დიდ პოზიტივად ამ საბჭოს თვლით იმას, რომ მათ მიიღეს საკმაოდ კარგი მართლმსაჯულების 5-წლიანი სტრატეგია, სადაც გაცილებით უფრო ობიექტურად არის შეფასებული ის გამოწვევები, რაც არსებობდა და დღესაც არსებობს მართლმსაჯულების სისტემაში, განსხვავებით ამ კონკრეტული ანგარიშისა, რაც არის დღევანდელი გადაცემის თემა. ჩვენი შეფასებით ეს ანგარიში არ არის მაინც და მაინც ობიექტური და მხოლოდ სამხრივად არის მონაცემების წარმოდგენილი. მაგალითად რომ ავიღოთ მსგავსი ტიპის ანგარიში, მსგავსი მონაცემებით სხვათა შორის მოსამართლეთა კონფერენციაზეც იქნა წარმოდგენილი, სანამ ეს ამ საბჭოს გავიდოდა უფლებამოსილების ვადა და მაგალითად იქ ერთ-ერთი მონაცემი იყო ისიც, რომ მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის მონაცემებით გაუმჯობესებული იყო სასამართლოს დამოუკიდებლობის მაჩვენებელი. ამასობაში ეს მაჩვენებელი ჩვენ ნახეთ, რომ ახალი მონაცემებით 24 ადგილით გაუარესდა სასამართლოს დამოუკიდებლობა საქართველოში და უკვე ეს მონაცემი მაგალითად ამ ანგარიშთან არის ამოღებული და ეს აღარ არის მითითებული, რაც მიუთითებს იმაზე, რომ ერთგვარად სამხრივად არის მხოლოდ მონაცემები წარმოდგენილი და არ ასახავს ობიექტურ სურათს. ჩვენ რა თქმა უნდა სასამართლო ხელისუფლებაზე შეგვიძლია ვისაუბროთ თუ თქვათ არსებობს კიდევ ისეთი მიმართულებები, რომელსაც შეიძლება რომ სკეპტიკურად
შევხედოთ ესე რა თქვა აღნიშნულ ანგარიში თქვენ უბრალოდ ახსენეთ რომ რამდენიმე იყო ასეთი რომ დაგვისახელოთ კონკრეტულად გარდა სასამართლო ხელისუფლებაში არსებული ხარვეზებისა რას მიიჩნევს ორგანიზაცია კიდევ შეუსაბამოს ესე რა თქვა აღნიშნულ ანგარიშთან დიახ, აღნიშნულ ანგარიში მოცემულია ძირითადად სტატისტიკური მონაცემები, თუმცა როგორც უკვე აღნიშნე, სტატისტიკური მონაცემები მხოლოდ ცალკე აღებული ბევრი არაფრის მთქმელია, მაგალითად, ანგარიში პოზიტივის სახით არის წარმოდგენილი ის, რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს აღნიშნულმა შემადგენლობამ დანიშნა 4 წლის მანძილზე 224 მოსამართლე, რაც არის მოსამართლეთა კორპუსის 2/3-ზე მეტი, თუმცა არაფერია ნათქვამი მნიშვნელოვან ხარვეზებზე, რომელთაც წარიმართა მთელი ეს პროცესი, რომ მოხდა ძირითადად ისევ ძველი მოსამართლეების გადანიშნა თანამდებობაზე, რომელთა მიმართაც საზოგადოებაში არსებობდა ძალიან სერიოზული კითხვის ნიშნები და რომელთა წარსული საქმიანობაც იყო სწორედ იმ უნდობლობის ნიშანი, რაც გააჩნია დღესაც სასამართლო სისტემას და აი სწორედ ამაზე არის საუბარი, რომ აქ არის მხოლოდ წარმოდგენილი მშრალად სტატისტიკური მონაცემები და ეს სტატისტიკური მონაცემები მხოლოდ ცალკე აღებული არ ნიშნავს პოზიტივს. მე მინდა ახლა რომ ქალბატონ ნაზის გადავცე უბრალოდ სიტყვა და აუცილებლად ბატონო ვახტანგ დაგიბრუნდებით. ძალიან მოკლედ მაშინ თუ შეიძლება ძალიან მოკლედ და ქალბატონ ნაზიც მინდა რომ აუცილებლად პირველეს ყოვლისა მინდა ქალბატონ ოლიგოს უთხრა რომ ნამდვილად ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მეხსიერებასთან დაკავშირებით და ჩვენ ეს ტრადიციად ვაქცევთ. მაგრამ დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით რომ არ ვაღიაროთ ის ფაქტი, რომ თუნდაც 2009-2012 წლებთან შედარებით სულ მხოლოდ 3-ჯერ მოხდა 3 უარყოფა აღკვეთი ღონისძიებების შეფასებასთან დაკავშირებით მოსამართლეებმა გაბედეს და 3 შემთხვევაში 3 წლის განმავლობაში და 2016 წელს მარტო 1 წელიწადში ჩვენ ახლა გამჭვირვალობაზე და დამოუკიდებლობაზე მინდა ავსვათ დამოუკიდებლობაზე მარცხაჯულების დამოუკიდებლობაზე მეტყველებს თუნდაც ის ფაქტი რომ 3 წლის განმავლობაში პროკურატურის შუამდგომლობა მხოლოდ 3 შემთხვევაში უარყვეს და 2016 წელს 174-ჯერ 98%-ით გაიზარდა და დამოუკიდებლობას აი ეს უარყოფა კი ბატონო შეაფასოს და ამის უარყოფა საზოგადოებამ უნდა იცოდეს რომ რამდენად თამამად მოსამართლებდა მარცხაჯულებამ საპირისპირო გადაწყვეტა პროკურატურა და ის ფაქტი რომ ნოტარიუსის როლს ასრულებდა მოსამართლე ეს თუ შეიძლება ქალბატონაზესაც მივცემ საშუალებას და ცხადია დაგიბრუნდებით. ქალბატონაზი თქვენ ამჟამადაც ბრძანდებით საბჭოს წევრი და თქვენი შეფასება როგორია თუნდაც აღნიშნულ ანგარიში ჩამოთვლილ პუნქტებთან დაკავშირებით მაგალითად რაზეც ქალბატონმა ოლიკომაც გაამახვილა ყურადღება ეს არის სასამართლო ხელისუფლება და იქ არსებული ეს იქნება პროგრესი თუ გამოწვევები რაც დღემდე რჩება და საერთოდ რა არის ის რაც დღემდე ვერ გამოსწორდა ესა რო თქვა და ვერც საბჭოს საქმიანობამ ვერ დაგვანახა ეფექტიანი შედეგი დღევანდელ დღემდე. მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. მართლაც საინტერესო საკითხი და მნიშვნელოვანი, მით უმეტეს რომ ეს არის პრინციპში პირველი ანგარიში, რომელიც გამოსცა იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ აი ასეთი ფორმით. მე ვფიქრობ, რომ ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ანგარიში არსებობს და ისიც მნიშვნელოვანია, რომ დაუშვათ საზოგადოებას აქვს შესაძლებლობა რომ განიხილოს დაუშვათ რა მიღწევები აქვს საბჭოს და თვითონ შეაფასოს დაუშვათ რა ხარვეზები იყო მის საქმიანობაში. უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ ეს ანგარიში არასახავს მხოლოდ საბჭოს საქმიანობას რეალურად, ვინაიდან როგორც იცით, საქართველოში განხორციელდა 3 რეფორმა ძირითადი ბოლო წლების განმავლობაში, გულისხმობ 2012 წლის შემდეგ, როდესაც ხელისუფლება შეიცვალა, 3 რეფორმა, 3 ტალღა, რომელსაც ასე უწოდებენ და ამ პერიოდის ფარგლებში ბუნებრივია საბჭოც შესაბამისად ახორციელებდა შესაბამის საქმიანობას, ცვლიდა თავის გადაწყვეტილებებს, რეგლამენტს, მის საქმიანობას შეუსაბამებდა რეფორმებს. ამ პირიქით ხშირად იყო ესეთი შემთხვევები, რომ პირიქით ხდებოდა მაგალითად საბჭომ თავად შეიმუშავა მოსამართლეთა კრიტერიუმები, რომელიც შემდეგ უკვე კანონში, ორგანულ კანონში, რომელიც საერთო სამართლოების საქმიანობას არეგულირებს, უკვე აისახა. ანუ ეს რეალურად მე ვფიქრობ, რომ თავად ანგარიში არის საინტერესო, ძალიან ბევრი ფაქტია მასში აღნიშნული, თუმცა იყო გამოწვევები საბჭოს საქმიანობაში ძალიან ბევრი და ალბათ უკეთესი იქნებოდა, რომ ამ გამოწვევებზეც ყოფილიყო საუბარი. თუმცა მას აქვს სტანდარტული გამოწვევების შესახებ ინფორმაცია.
ანგარიშის ბოლოს ასეთი თავიც ხდება, თუმცა კარგი იქნებოდა რომ უფრო კრიტიკული ყოფილიყო საბჭო ამ შემთხვევაში, ვინაიდან მართლაც ბევრი გამოწვევა იყო. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელიც ახალს რჩება, ეს არ არის მხოლოდ ასე ვთქვათ წინა შემადგენლობის ასე ვთქვათ ხარვეზი, რომ აღვნიშნოთ, ეს არის პლურალიზმი საბჭოში, ვინაიდან დღესაც არის ის ფაქტი, რომ ძალიან ხშირად უმრავლესობა არის ხოლმე ერთ მოსაზრებაზე ნებისმიერ მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით. თქვენ შეგიძლიათ ახსნათ, მე ბატონო ვახტანგსაც აუცილებლად ვკითხავ, იმიტომ რომ იმ პერიოდში თქვენ საქმიანობდით. საერთოდ რატომ შეიძლება რომ დღესაც საუბრობდეთ იმაზე, რომ საბჭო შეიძლება არ იყოს დაკომპლექტებული კვალიფიციური, დამოუკიდებელი წევრებით. ეს ხშირად ხდება ხოლმე, ესე რომ თქვათ, განხილვის და საუბრის საგანი და რეზონანსულია ძალიან ხშირად თქვენს დამეთანხმებით ალბათ. რატომ ვერ აღმოიფხვრა დღემდე ეს პრობლემა და რატო აჩნდება კითხვის ნიშანი? პრობლემა იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, როგორც იცით, პირველი ტალღა, როდესაც განხორციელდა რეფორმი, სწორედ ამის შედეგად მოხდა ის, რომ შეიცვალა შემადგენლობა და მასში შესაძლებლობა გახდა, რომ ყოფილიყვნენ წევრები, არამოსამართლე წევრები, მაგალითად როგორც მე, რომელიც პარლამენტმა ირჩია, ან პრეზიდენტის მიერ დანიშნული წევრი. ანუ ეს რეალურად გახდა შესაძლებელი რეფორმის შედეგად, რაც ძალიან კარგია, მაგრამ აქ არის საუბარი იმაზე, რომ როგორც იცით, 8 მოსამართლეს ირჩევს მოსამართლე კონფერენცია და როგორც წესი, წინა შემთხვევაში წესი ასე იყო თავიდანვე და მერეც ასე გაგრძელდა. როგორც წესი, ისინი ძირითად საკითხებზე, მტკივნეულ თემებზე, რაც საზოგადოებას აქვს საკმაოდ ბევრი კითხვა, მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება, კრიტიკული პოზიცია, არიან ხოლმე ერთ პოზიციაზე. ამიტომ ეს არის მნიშვნელოვანი, რომ პლურალიზმი იყოს საბჭოში და ეს გაგრძელდეს რეფორმები მიმართულებით, რომ შესაძლებლობა გააჩნდეს, ვინაიდან ეს არის იმ ტიპის ორგანო, სადაც თითოეული წევრის მოსაზრება, თითოეული წევრის პოზიცია არის ძალიან მნიშვნელოვანი, მას აქვს ერთი ხმა, გადამწყვეტი ხშირ შემთხვევაში, ამიტომ თითოეული ხმა არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, ძლიერი, ასე ვთქვათ, ამიტომ არის საინტერესო, რომ როგორ გააგრძელებს საბჭო საქმიანობას. რაც შეეხება თქვენ გამჭვირვალობა ახსენეთ, არ შეიძლება ის რომ არ აღვნიშნოთ, ვინაიდან საბჭოს სტომები წლების წინ ნამდვილად არ იყო ღია და შემდეგ უკვე საზოგადოებას მიეცა შესაძლებლობა რომ სტომებს დასწრებოდა და უშუალოდ მიიღო მეტი ინფორმაცია რა ხდება საბჭოში, როგორ მიმდინარეობს პროცესი, მუშაობის, ხდომების, ასე ვთქვათ. ამიტომ ეს ძალიან კარგია, თუმცა მე მქონდა ინიციატივა, რომ ეს უფრო გახდეს ეფექტიანი და უშუალოდ ის დოკუმენტაცია, რომელსაც საბჭო ამზადებს, ის ანგარიშები, არ ეხება მხოლოდ ანგარიშებს, ბუნებრივია, და უშუალოდ პროექტებს, რეგლამენტის ცვლილებებს, ნებისმიერი სახის პროექტს, რომელიც არის გადაწყვეტილება, ხშირ შემთხვევაში იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, ამიტომ ესენი უნდა იყოს როგორც პროექტის სახით ღია თავიდანვე, რომ საზოგადოებრივ საბჭოს საქმიანობა უმეტესწილად საკმაოდ ჩაკეტილია და უცნობია ჩვენთვის, თუნდაც მედიის წარმომადგენლებისთვის, ხშირად პირადად ჩემთვისაც არ არის ხოლმე ხელმისაწვდომი და რეალურად წვდომა მე იმ ინფორმაციაზე ან რესპონდენტებზე, რომლებიც არიან კომპეტენტური სხვადასხვა საკითხებთან მიმართებით, ხშირად არ მქონდა აქამდეც. ბატონო ვახტანგ, თქვენ რას ფიქრობთ, რა შეიცვალა უშუალოდ საბჭოს საქმიანობაში ბოლო წლებში და ღიაობა საბჭოში, რამდენად ხელმისაწვდომია თქვენ კულისებში საუბრობდით მედიასთან კომუნიკაციაზე თუნდაც და რამდენიმე სიტყვით რომ შეეხოთ ამ საკითხსაც. ბატონო ოლიკოს, რომელსაც პატივცემ, მინდა უპასუხო, რომ მან ერთი წყარო მოიყვანა იმის თაობაზე, რომ უარყოფითი მართლმსაჯულების დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით, მაგრამ არსებობს სხვა წყაროები, მაგალითად, რეიტინგებზე საუბრობთ. რეიტინგებთან დაკავშირებით. სანდოა და ერთ-ერთი რეიტინგი ისიც არის, რომ მსოფლიო ბანკის მიერ ჩატარებული კვლევების მიხედვით სამართლის უზენაესობა სწორედ საშუალო შემოსავლების ქვეყნებს შორის აღმოსავლეთ ევროპაში და ცენტრალურ აზიაში პირველ ადგილზე აღიარებული იქნა საქართველო. იმავდროულად Freedom House-ის ანგარიშის მიხედვით იქაც 2016-2017 წინსვლა დამოუკიდებლობის კუთხით შეინიშნება. ეს უბრალოდ ზოგადად. რაც შეეხება გამჭვირვალობასო და სწორედ ჩვენ თუ შევადარებთ, გაგბალდატონო ელენე, წინა წლებს ჩვენთან გარეშე პირების მოწვევის ინსტიტუტი შემოვიღეთ. გაფართოებული სხდომის რეგლამენტში და ბოლო პერიოდში თუნდაც საერთაშორისო გამჭვირვალობის წარმომადგენლები ესწრებოდნენ და დისკრიმინაციის თაობაზე იყო მათი საკითხი იყო ეს საიასთან ერთად ანგარიში მონიტორინგის იუსტიციის საბჭოს სახალხო დამცველის ინსტიტუტის წარმომადგენლები იყვნენ დისკრიმინაციის საკითხებთან დაკავშირებით. მოწვეული იყვნენ საერთაშორისო ექსპერტები ნაფიც-მსაჯულთა ინსტიტუტთან დაკავშირებით და ასე რომ რეგლამენტში პირდაპირ ასახულია გაფართოებული და მათი მონაწილეობა უფრო მეტიც ქალბატონი
ნაზი, რომელშიც მონაწილეობდა ერთობა, ალტერნატიული ასოციაცია. იმის სწავლოს მუდმივად ედოდა, ხშირად საშუალება ჰქონდათ გამოსვლისას. ესეთი რამ ადრე წარმოუდგენელი იყო დასწრებაც, მონაწილეობა და ასე შემდეგ. ანუ გარდა იმისა, რომ თეთრზე შავით წერია, ამის აღსრულებაც რეალურად ხდებოდა ამ პერიოდში. სრულყოფილად ეს მომავალში კიდევ უფრო იქნება, მაგრამ რეალურად იყო ეს და აუდიო-ვიდეო ჩანაწერები, მონიტორინგი, რადგანაც დარბაზი მცირედი ჰქონდა, დარბაზის მონიტორინგი ფოიეში იქნა, თითოეულ ადამიანს შეეძლო დაენახა ეს ყველაფერი და უფრო მეტი ჩვენ შევეცადეთ ჩვენი ერთ დღეს, ეს იყო 11 აპრილი 7 წლის, როდესაც მოვიწვიეთ და ეს გაგვეფართოებია და უფრო დეტალური და უფრო მნიშვნელოვანი ყოფილა მედიასთან ურთიერთობა და ამასთან დაკავშირებით ძალიან სერიოზული ინსინუაციები მივიღეთ და მე გეტყვით იმას, რომ ეს იმისათვის რომ ცნობიერების ამაღლების, იმ პრობლემების, რაც მართლმსაჯულებას დამოუკიდებლობას გააჩნია, ბევრი რაღაცა დამოუკიდებლობა მართლმსაჯულების ბრალით კი არა, საკანონმდებლო ხარვეზებია, არის რესურსების პრობლემა. დღეს მოსამართლეებს 300-400 საქმე აქვს და რომელ ხარისხზე, რომელ დამოუკიდებლობაზეა საუბარი, ეს ძალიან მინდა რომ აუცილებლად სიტყვა გადავცეთ ოლიკოსაც. ქალბატონო ოლიკო, თქვენ ბოლო წლების საქმიანობას, რაც გულისხმობს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს საქმიანობას, თქვენი ორგანიზაციის მხრიდან როგორ შეაფასებდით, ესე რომ ვთქვათ, ბოლოს რაღაც შემაჯამებელი სიტყვა რომ გამოგვივიდეს და თქვენი დაკვირვების შედეგად რეალურად შეიცვალა ბევრი რამ საინტერესოდ და სასიკეთოდ აღნიშნული საბჭოს საქმიანობაში, თუნდაც წევრების, საბჭოს წევრების დამოუკიდებლობა, მათი კომპეტენცია და ასევე ცხადია სასამართლო ხელისუფლებასთან მიმართებითაც ის ცვლილებები, რომელიც განხორციელდა, რამდენად არის ეფექტიანი და რა სურათს გვაძლევს დღეს. საერთო ჯამში იმ საბჭოს შემადგენლობას, რომელსაც ბატონი ვახტანგი წარმოადგენს, ამ შემთხვევაში დადებითად ნამდვილად ვერ შევაფასებთ. ამის ძირითადი მიზეზი შეიძლება იყოს ის, რომ სწორედ ამ საბჭოს ჰქონდა შესაძლებლობა, უნიკალური შესაძლებლობა, რომ ღირსეული კვალიფიციური კადრები დაეკომპლექტებინა სასამართლო სისტემა, ვინაიდან სწორედ ამ წლებში ეწურებოდათ მოსამართლეებს უფლებამოსილების ათწლიანი ვადა და ეს ამ საბჭომ ვერ მოახერხა. ჩვენ დავინახეთ მათ შორის იგივე ლევან მორუსტის დანიშვნის დროს მათ მიერ გაკეთებული განცხადება, რომ ისინი იძულებულები იყვნენ დათმობაზე წასულიყვნენ მოსამართლეთა კორპუსის წინაშე. კარგი იქნებოდა ამ ანგარიში, რომელზეც დღეს ჩვენ საუბრობთ, წარმოდგენილი იყოს სწორედ იმ სიტუაციის ანალიზი და ეს იქნებოდა სწორედ ინსტიტუციური მეხსიერებისთვის მნიშვნელოვანი და არა მხოლოდ გარკვეული სტატისტიკური ინფორმაცია. თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს, რომ მიუხედავად ამისა, ჩვენ დავინახეთ, რომ ის შემადგენლობა, რომელიც 2017 წლის ზაფხულში იქნა არჩეული, ანუ განახლებული შემადგენლობა, რაც დღეს საბჭოში არის, რეალურად არის გაცილებით ნაკლებად გამჭვირვალე, ვიდრე იყო მაგალითად ის საბჭოს შემადგენლობა, რომელსაც ბატონი ვახტანგი წარმოადგენს. სამწუხაროდ ჩვენ ხედავთ მაგალითად იგივე გამჭვირვალობის მიმართულებით რომ ავიღოთ, რომ ეს საბჭო, ახალი საბჭო ძალიან საგანგაშო, ასე ვთქვათ, სიგნალებს აგზავნის, მაგალითად ის სტრატეგია, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, მართლმსაჯულების სტრატეგია 5 წლიანი დაიწერა არასამთავრობო ორგანიზაციების საკმაოდ ჩართულობით, თუმცა ახალმა საბჭომ უკვე ამ სტრატეგიის შესრულების სამოქმედო გეგმებში არასამთავრობო ორგანიზაციების ჩართულობაზე უარი თქვა და ეს უარი თქვა მიუხედავად ჩვენი განცხადებული თხოვნისა. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ოლიკო იმისთვის, რომ იღებდით მონაწილეობას ჩვენს რუბრიკაში. სამწუხაროდ უნდა დავასრულოთ. ძალიან დიდი მადლობა თქვენს იმისთვის, რომ მობრძანდით და მიმოიხილეთ აღნიშნული ანგარიში ჩვენთან ერთად, ასევე შეაფასეთ საბჭოს საქმიანობა და ესე რომ ვთქვათ, სამომავლო გეგმებსაც მუშაობის კუთხით შევეხეთ. მე მაყურებელს ვეტყვი, რომ საუბრობდით იუსტიციის უმაღლესი საბჭოს 4 წლიანი საქმიანობის შესახებ, რაც შეეხება 2013-2017 წლებს. ცხადია, არის პროგრესი გარკვეული მიმართულებებით, გამოწვევებიც რჩება. მთავარია ის, რომ რეალურად არასამთავრობო ორგანიზაციები ხშირად ეხმაურებიან საბჭოს საქმიანობას და მნიშვნელოვანია, რომ აღნიშნული საბჭოს საქმიანობა ნელ-ნელა ეტაპობრივად, ესე რომ ვთქვათ, ხდება უფრო მეტად ღია, ასე რომ ჩვენ ცხადია მომავალ წელსაც 2018 წელსაც დავუთმობთ ჩვენს ეთერს და მუდამ მზად ვართ იმისთვის, რომ სტუმრად მობრძანდნენ აღნიშნული საბჭოს წევრები ჩვენთან და ისაუბრონ სხვადასხვა საკითხებზე. ასევე მაყურებელს ვეტყვი, რომ 2018 წლიდან ძალიან ბევრი საინტერესო და მნიშვნელოვანი სიახლე ელოდება კერძოდ იურიდიული რუბრიკის მიმართულებით, ასე რომ აუცილებლად 2018 წელსაც 15 იანვრიდან უნდა დაელოდოთ საქმიან დილას და იურიდიულ რუბრიკას TV პირველზე.
მადლობა ელენე ჩამახიდეს, მადლობა მის სტუმრებს. ველოდებით 2018 წლიდან განახლებულ რუბრიკას და რა თქმა უნდა, ბევრ საინტერესო ამბავს. დღევანდელი სტუმრები იყვნენ ნაზი ჯანიზაშვილი, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი ოლიგო შერმადილი, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს იურსი და ვახტანგ თორდია, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ყოფილი წევრი. ჩვენ მცირე პაუზა გველოდება რეკლამის სახით და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. წინა საახალწლოდ მოგეხსენებათ, ბევრი წიწვოვანი მცენარე იჭრება ხოლმე ხანდახან იმისთვის, რომ სახლებში და სამსახურებში შეიქმნას ერთთვიანი საახალწლო განწყობა. ამ პერიოდში ცოცხალ ნაძვებზე დიდი მოთხოვნაა, მათი მოჭრაკი საკმაოდ დიდ ზიანს აყენებს ეკოლოგიას. ამ რეალობაში წელს სპორტის სასახლესთან საშობაო ბაზრობაზე საახალწლო ნაძვის ხეების გვერდით დამწვარ ნაძვის ხეებსაც იხილავდით. ეს ბორჯომიდან ჩამოტანილი დამწვარი ნაძვის ხეები იქნება გამოფენილი. ეს გახლავთ კრეატიული სააგენტო ლივინგსტონის და ტრიპექსის სოციალური აქცია, რომელიც ბორჯომის დამწვარი ტყეპარკის აღდგენის მიზანს ატარებს. ჩვენ სტუმრები გახლავთ გიორგი ავალიანი, ლივინგსტონის კრეატიული დირექტორი და ესე იგი თამოთელია ტრიფექსის სტრატეგიული პროექტების ხელმძღვანელი. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ალბათ მოჭრილ ხეებს ის კომპონენტიც უნდა დავუმატოთ, რომ ხალხი თბება მოჭრილი ხეები და წიწვოვანს და ფოთლოვანს არ არჩევს და ეს ზრდის ალბათ სტატისტიკას. თორე წინა საახალწლოდ არ ამგონია, ალბათ ბევრიც არ ეჭრება კონკრეტულად ამ მიზნისთვის. დავიწყოთ პირველი აქციის მიზანი რა არის, რისი მიღწევა გსურთ ამ აქციით და რამდენად დიდია რეზონანსი და ხალხის ინტერესი არ ეხამუშებათ წინა საახალწლოდ დამწვარი ნაძვის ხეების სახში მეტანა, რომელიც სულ იმათ ხო არ განეხილავენ წინაპირობად მომავალ წელს გადავიბუგოთ, რაღაც ეგეც არ ეძახიან. ხო, წელს პრინციპში, ანუ წელს თქვენ ციცით რომ სტიქიამ საკმაოდ მძლავრად შემოგვიტია და ჩვენ გვსურს რომ აი რა ზიანიოდნა მაინც ამსუბუქოთ ახალი ტრადიციის დანერგვით, რაც მართული არის იმისთვის, რომ წელს შეძლებელია ეს ერთი ნაძვის ხის სახლში დადგმასთან ერთად ერთი ნაძვის ხე დარგოთი, სადაც ყველაზე მეტად გჭირდება და ამისთვის არსებობს ტრიპექსი, რომელიც იდეალურად ერგება მიდეშემ ამ სიტუაციას. ტრიპექსის ამ სქემამდე მივალთ, მით უმეტეს რომ ჩვენ გვისაუბრია უკვე მსახლებზე, რომელიც მათ აქვთ, მინდა ვიკითხო ეს დამწვარი ნაძვის ხეების მაინც და მაინც ადგილზე თბილისში ჩამოტანა, სხვა რეგიონებში გატანა, რატომ გადაწყვიტეთ? ანუ რა ფორმაში არჩიეთ ზოგადად? იმიტომ რომ პირველი როცა მე შეთომ მკითხო რაღაცა ცუდის ნიშანი შეიძლება იყოს, მაგრამ ძალიან გამიკვირდა ჯერ ეს დამწვარი ხეები რომ ფოტოზე დავინახე, ადგილზე არ მინახავს, მაგრამ მეორეს მხრივ გამიშთა კითხვა აუცილებელი იყო რომ ამ ფორმით წარმოგვიდგინან დამწვარი ნაძვის ხეები რეალურად შეიძლება ვიღაცას გაუშვდეს სურვილი, მაგრამ სახში წაიღებენ თუ არა, კითხვა ცოტა ისეთი არის რა. არ მგონია რომ მაინც ბევრს დააინტერესებს. იყო ასეთი შემთხვევები, როცა წაიღეს, ან თქვენ რატო გაგიჩნდათ რომ ასე გეჩვენებინათ, რომ რეალურად ასეთი შედეგი მივიღებთ ზაფხულის ტრაგედიით? პრინციპში ამ აქციის მიზანი არის მხოლოდ ის, რომ უბრალოდ ყურადღება მხოლოდ საზოგადოების ყურადღება რომ მივიქციოთ და შევახსენოთ, რომ ეს ტრაგედია კვლავ ისეთი რეალური არის ძალიან თვალსაჩინო არის უბრალოდ რადგან ყოველ დღე პრინციპში არ ჩანს არ უყურებ შეიძლება იმდენად პრობლემატური არ ჩანდეს მაგრამ სინამდვილეში კვლავ დაახლოებით 1300 ჰექტარი ტყე არის გადამწვარი რომელსაც ტრიფექსის როლი რა არის თუ ვიყიდი ამ დამწვარ ნაძვს ამით რა ანუ ამით ის რომ თვითონ ინდივიდს ანუ ეს თავისი სოციალური პასუხისმგებლობა აქვს ამ გადამწვარი ბორჯომის ტყის წინაშე და ზოგადად ბუნების წინაშე და ტრიფექსი უბრალოდ საშუალება არის იმისი რომ ანუ პერსონალური ხე ქონდეს ბორჯომთან ეს დამატებით ნაძვს რეალურად მე ვყიდულობ ახალ ნაძვს დამწვარი რეალურად კი ანუ რეალურად ის დამწვარი ნაძვი ანუ კარგ საქმის ემსახურება ანუ ის სხვა კუთხით რო შევხედოთ რა ანუ ეს დამწვარი ნაძვი არის სიმბოლო იმისა რაც ჩვენ სქემა როგორ მუშაობს ამისი ახსნა. სქემა არის ის, რომ რეალურად ხალხს ხონია რომ უნდა იყიდოს დამწვარი ნაძვი, მაგრამ ამ დროს ჩვენ ვდგავთ ამ ხეს ბორჯომის ხეობაში. ანუ
რეალურად ეს დამწვარი ნაძვი არ იყიდება ის ხე, რომელიც ბორჯომში უნდა დაირგოს და შემდეგ უკვე მოხდეს ამისი პერსონიფიცირება და იმ პერსონაჟზე მორგება, ვინც ყიდულობს ამ ხეს და როგორ ხდება ეს მიეთითება, ანუ სახელები ქვიათ ხო კონკრეტულად? კი, ანუ ეხლა კონკრეტულად ამ კამპანიისთვის ზოგადად წინა საახალწლოდ გვაქვს სასაჩუქრებ ბარათები, რომელიც გულისხმობს ხის დარგვას, რომელიც შეიძლება ნებისმიერ ადამიანს აჩუქოთ, ვინც თქვენთვის ძვირფასი არის და ზუსტად ამასაც ვიყენებთ და ასევე ვებგვერდიდანაც შეუძლიათ მომხმარებლებს ამ ხის შეძენა. ანუ შეგიძლიათ რომ სახელი დაარქვათ ხეს, ან პირდაპირ ვინმეს აჩუქოთ ამ ვებგვერდიდან ეს ბარათი გადასცეთ ფიზიკურად და მერე უკვე ავტომატურად ამის დამადასტურებელი ელექტრონული სერტიფიკატი მისცეს ადამიანს, რომ აი კონკრეტულად ბორჯომის ტყეში დაირგო ეს ხე. უკვე როდესაც რეალურად დაირგვება, ეგზავნება ფოტოსურათი და გეოგრაფიული ადგილმდებარეობის კოორდინატები იმისთვის, რომ დარწმუნდეს, რომ ნამდვილად თავისი ხე დაირგო და დარწმუნდეს, რომ ანუ თუ სურვილი ექნება, ნებისმიერ დროს შეუძლია რომ მივიდეს და ამ GPS კოორდინატებით მოძებნოს საკუთარი ხე. და მორთოს იქ. კი. ანუ ერთი ხე სახლში საახალწლოდ მე უფრო ხელოვნურს მივანიჭებდი უპირატესობას და მეორე რეალურად ახალი ნაძვი ტყის შევსებისათვის. გამოხმაურება მაინტერესებს ამ აქციის თუ შეგვიძლია უკვე თქვა როგორი იყო, როგორ შეხვდნენ. ანუ მე ფოტოთი ვნახე და ძალიან დავინტერესდი და ადგილზე ვიც ნახა რა რეაქცია ჰქონდა და რამდენად აღქმადი აღმოჩნდა მათთვის ეს შეთავაზება. სხვათა შორის ან დიდი ინტერესი გამოიწვია მართლაც, იმიტომ რომ ირგვლივ ანუ ვინც გაიგო ყველა ჩერდება აი ხდება ეს დამწვარი ხეები რატო გვაქვს დღეს აქ როცა ირგვლივ სიმწვანე არის ხო იმ ტერიტორიაზე. და მე ხვდებოდი აი ბორჯომი კი აი ჩვენს ბორჯომიდან ვართ და ძალიან გვტკივა და ანუ ვინც არ იყო ბორჯომიდან იმათაც ანუ ჩვენი ტკივილი არის და კი და ანუ ადგილზე ამოიღო იყიდა ადგილზე ის სასაჩუქრე ბარათი რომელიც გულისხმობდა უკვე ხის დარგვას და ანუ მხოლოდ ერთ ადგილას არის შესაძლებელი ამ აქციის ნახვა და შესაბამისად გარდა იმისა, რომ თქვა ვებგვერდით შეიძლება საჩუქრის გაკეთება ან ყიდვა, დამწვარი ხეებით აქცია მხოლოდ სპორტის სასახლესთან არის? ჯერჯერობით სპორტის სასახლესთან არის, მაგრამ გეგმავთ, რომ ანუ სხვადასხვა ლოკაციაზე გავშალოთ და ანუ უფრო მეტად მასიური გახდეს ეს კამპანია და რაც შეიძლება უფრო მეტმა ხალხმა გაიგოს ამის შესახებ, რომ რაც რეალურად გვტკივა მართლა ბორჯომის ხეობა ყველაზე დიდი და დანარჩენი ტერიტორია რაც საქართველოს მასშტაბით გადაიწვა გასულ ზაფხულს და უფრო მეტი ადამიანის ყურადღება მისცეთ არა მარტო ქართველების, რატომაც არა უცხოელებისთვისაც მე მგონი საინტერესო იქნება. ასეთი აქციისგან ეფექტს რამდენად ელოდებით, რამდენად არის ხოლმე ზოგადად ასეთი ვიზუალიზაციით გაკეთებული კამპანიები ეფექტური და რამდენად უფრო მეტად ახდენს, ან უფრო ნაკლებად ახდენს გავლენას პოტენციურად დაინტერესებულ ადამიანებს. ამ შემთხვევაში ორი ცალი ნაწილი გვაქვს. პრინციპში ამ კამპანიის ერთი არის ვიზუალური შოკი, რომელიც უბრალოდ ყურადღება უნდა მიიქცეს ადამიანების და ვფიქრობთ, რომ ეს ფორმა რაც ავარჩიეთ და ეს ადგილი იდეაში რაც აქციის ერთმანეთს ძალიან კარგად ავსებს, მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანი არის ის გზა, რითაც ვცდილობთ რომ პრობლემა რომ ავგვაროთ, ანუ ახალ წელს ძალიან ბევრი ტრადიცია გვაქვს და გვინდა კიდევ ერთი ის არსებობის ტრადიცია ჩვენს ქვეყანაში როცა მართლა ძალიან ჭირდება. გრძელვადიან კამპანიად რომ ყოველწლიურად და ამ ბორჯომის ტყეპარკის აღდგენა საუკუნეზე მეტი ჭირდება იმ შემთხვევაშიც თუ ძალიან მოვინდომეთ და დაამკვიდროთ ესეთ ტრადიციად რომ ყოველწლიურად პრინციპში ასე უყურებთ საუკუნოვან პერსპექტივაში ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის მსგავსი აქტივობის დაწყება ან ოდესმე უნდა ვთქვათ რომ ეს რაღაც არის იდეაში აუცილებლად დასაკეთებელი და ვფიქრობ რომ ფორმაც და დროც არის ძალიან ეს ფორმაც ესეთი განმეორებადი იქნება თუ ფორმატ კონცეფცია არ შეიცვლება რომ მოდი აი ნამდვილი ხე დავრგოთ სადმე იმის პარალელურად რო სახში რაღაც მორთულ ხეს დავდგავთ რომ სინთეტიკურს ან ნამდვილს სპეციალურად ამისთვის გაზრდილს თუ ფორმაში იქნება რაღაც ცვლილებები ამ კონცეფციის გარშემო როგორ გრძელვადიან პერსპექტივაში როგორ ხედავთ ფორმას ალბათ აუცილებლად შევცვლით იმიტომ რომ და ისიც პრინციპი დიდი იმედი გვაქვს რომ მოვალში რახანძარი უნდა დაგვინდობს ან უფრო ისე ვიქნები ჩვენ მზად ამ მსგავსი პოპულარისტიკებისთვის, მაგრამ გვინდა რომ ტრადიცია დარჩეს ან ყურადღებას მიეცეთ სხვა ფორმით, მაგრამ მნიშვნელოვანი არის რომ ახალი ნაძვები და არა მხოლოდ ნაძვები შეემატოს იმ ადგილს, სადაც რეალურად ძალიან დიდი ზარალი მიგვედგა ამ ზაფხულს განვითარებული ხანძრის შედეგად. მე წარმატებას გისურვებ და უფრო მეტ გამოხმაურებას, მე დაინტერესებულ ადამიანს და არა მხოლოდ ამ გამხმარი ხეებიდან გამომდინარე. მადლობა გიორგი ავალიანს, ლივინგსტონის კრეატიულ დირექტორს და თამოთელიას ტრიპექსის სტრატეგიული პროექტების ხელმძღვანელს. დღეს სხვათა შორის აღმოჩნდა რომ Forbes-ის წლევანდელი გამარჯვებულების
მოიცი ლავეს. აი, დილით Wi-Fi შერზე ვისაუბრეთ, ეხლა ტრიპექსით გავაგრძელეთ. საინტერესო ამბები გვაქვს მოკლედ საქმიან დილაში. კიდევ ერთი ჩართვით უნდა გავაგრძელოთ ეთერი. 2018 განსაკუთრებით მომზადებული კომპანია i-ტექნიკი ხდება. Apple-ისთან ოფიციალურ პარტნიორობასთან ერთად კომპანიამ უკვე მომხმარებელს განახლებული ვებგვერდით შესთავაზა და გაუმჯობესებული მომსახურება. კიდევ ბევრი სიურპრიზი აქვს დარწმუნებული ვარ. ახალი არასტანდარტული ვებგვერდის მომხმარების გარდა ადგილზე მაღაზიებში მისულ კლიენტებს უკვე საინტერესო შეთავაზებები ელოდებათ. რა სიახლეებია ადგილზე, ამას მარიამ ადამია ამოწმებს. მარიამ, დილა მშვიდობის. დილამშვიდობისა, ანა უპირველეს ყოვლისა მინდა მაყურებელს შევახსენო, რომ i-ტექნიკე საქართველოში ავტორიზებული რესელერი გახდა Apple-ის და სწორედ ამ სიახლეების ფარგლებში მან განახორციელა გარკვეული რებრენდინგი, ასევე მართა როგორც ოფიციალურ პარტნიორთან შეძენილ პროდუქციაზე მოქმედებს Apple-ის ოფიციალური გარანტია, ხოლო როგორც კომპანიის წარმომადგენლები აცხადებენ, ეს პარტნიორობა მათ საშუალებას აძლევს, რომ მომხმარებელს შესთავაზოს საუკეთესო ფასი და მომსახურება. გარდა ამისა, ახლოვდება ახალი წელი და ტრადიციულად კომპანია i-ტექნიკის თავაზობს მომხმარებელს სხვა საჩუქრებს, აქციებს, ფასდაკლებებს. სწორედ ამ და კიდევ სხვა სიახლეებზე ფილიალის მენეჯერთან ვისაუბრეთ. დილამშვიდობისა, მადლობა რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად. ახალი წელი ვახსენეთ და საჩუქრები, უფრო კონკრეტულად რომ ვუთხრათ მაყურებელს, რას თავაზობთ წინასაახალწლო და ახალი წლის დღეებში. მოგესალმებით. წინასაახალწლო ფასდაკლებები i-ტექნიკში უკვე დაწყებული გახლავთ, თუმცა ავტორიზებასთან დაკავშირებით ჩვენ უფრო აქტიურ რეჟიმში გადავდივართ და სწორედ ამიტომ ძალიან ბევრი სიახლეები იგეგმება ჩვენთან, განსაკუთრებით 29, 30 და 31 დეკემბერს ჩვენს მომხმარებელს შეუძლია ისარგებლოს ჩვენთან გრანდიოზული ფასდაკლებებით, ასევე ტექნიკაზე გვექნება განსაკუთრებული ფასები. ნებისმიერ მომხმარებელს შენაძენზე ჩვენთან გადაეცემა სხვადასხვა საჩუქრები, ასევე იქნება ძალიან ბევრი გათამაშებები და აქვე მინდა აღვნიშნო, რომ TBC ბანკმა მხოლოდ i-ტექნიკისთვის ჩართო 20-თვიანი 0%-იანი განვადება, რაც იმას გულისხმობს, რომ მომხმარებელი, რომელიც ადგილზე მობრძანდება, ან თუნდაც ონლაინ რეჟიმში შეავსებს განვადება, შესაძლებლობა ექნება, რომ მისი სრულისამდე ვისარგებლოს როგორც 12-თვიანი, ასევე 18-თვიანი და 20-თვიანი 0%-იანი განვადებით. ნეტე, რას გულისხმობს ავტორიზებული რესელერი და რა შესაძლებლობებს გთავაზობთ თქვენ და მომხმარებელს? ჩვენ Apple-ის მომხმარებელთვის i-ტექნიკს ძალიან სასიამოვნო სიახლე აქვს, ის რომ i-ტექნიკს Apple-ის ავტორიზებული პარტნიორი გახლავთ, რაც იმას გულისხმობს, რომ საქართველოში უკვე მომხმარებელს შესაძლებლობა აქვს, რომ ისარგებლოს ერთწლიანი საერთაშორისო გარანტიით. ეს იმას გულისხმობს, რომ ნებისმიერ შემთხვევაში თუ თქვენს ტექნიკას აღმოაჩნდება თქვათ რაიმე ქარხნული დეფექტი, საქართველოში მოგემსახურებათ Apple-ის სერტიფიცირებული სერვის ცენტრი და თქვენი ტექნიკა შეიცვლება ახლით და არა შეკეთდება როგორც ეს სხვა კომპანიებში გახლავთ. მადლობა. უშუალოდ რას გულისხმობს კიდევ უფრო დეტალურად ავტორიზებული რესელერი, ამაზე კომერციულ დირექტორთან ერთად ვისაუბრებთ. დილამშვიდობისა, ირაკლი. მადლობა რომ ხართ დილთან ჩვენთან ერთად. რას გულისხმობს და რა სიახლეებს პირდება ეს პარტნიორობა მომხმარებელს? მოგესალმებით. პირველ რიგში მარკეტინგის მიმართულებით კომერციული დირექტორი. ხო, არა უშავს. რაც შეეხება ოფიციალურობას, ნათიამაც აღნიშნა, ყველაზე მთავარი ის არის, რომ ქართულ მომხმარებელს უკვე შეუძლია, რომ საერთაშორისო გარანტიით, რომელიცაც მოქმედებდა ტექნიკაზე, უკვე საქართველოს ისარგებლოს, ანუ Apple სერტიფიცირებული სერვის ცენტრი მოემსახურება საქართველოში უკვე და ეს საკმაოდ წინ გადადგმული ნაბიჯია ზოგადად ქართული ბაზრისთვის და მომხმარებლისთვისაც. რაც ყველაზე მთავარია, ზოგადად მომხმარებელი ხშირად დაბნეულია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კომპანია არსებობს საქართველოში, რომელიც Apple-ის პროდუქციის რეალიზებას ეწევა, ხო? აქედან გამომდინარე, მე ურჩევდი მომხმარებელს, შემიძლია თქვენს გაჩვენოთ, თუ როგორ შეიძლება გადამოწყვდეს, თუ რომელი კომპანიები არიან საქართველოში Apple-ის ოფიციალური პარტნიორები. ჩვეულებრივ Apple.com-ზე შევდივართ და საქართველოში ლოკაციებში ჩამონათვალში ვნახულობთ, აი ერთ-ერთი არის i-ტექნიქსი უკვე, ესე ვთქვათ, რებრენდინგის შედეგად გავხდა i-ტექნიქსი. კი, სახელით შეიცვალა. აქ ჩამონათვალი ხა ყველა ოფიციალური მაღაზიების, ეს i-ტექნიქსი ერთ-ერთი მათგანია, სადაც რომელიც ახორციელებს საქართველოში წარმომადგენლობას Apple-ის, ასე ვთქვათ. რებრენდინგის და ამ ოფიციალობასთან დაკავშირებით საჭირო გახდა, რომ გამგვეხორციელებდნენ რებრენდინგი, ხო? იმიტომ რომ მოგეხსენებათ Apple-თან თანამშრომლობა საკმაოდ მაღალ სტანდარტებს საჭიროებს, ასე ვთქვათ. შეიცვალა როგორც დასახელება, ისე ლოგო, გარკვეული სტრატეგიები შეიცვალა, ეს თქვათ გრძელვადიან პერიოდში ჩვენი და ესე ვთქვათ, ვცდილობთ, რომ წინ გადავდგათ ნაბიჯები და ქართულ ბაზარზე ვიყოთ ერთ-ერთი ღირსეული წარმომადგენლები Apple-ის, ასე. რომელი ყველაზე მოთხოვნადი პროდუქტი თუ შეგიძლიათ რომ დაასახელოთ?
კი რა თქმა უნდა საკმაოდ მოიმატა გაყიდვებმა ახალი iPhone X-ის, ანუ iPhone 10-ის, იმიტომ რომ მოლოდინს გადააჭრა ამ მოდელმა, ანუ მართლაც განსაკუთრებული მოდელია და კრიტიკოსების თანხმდებიან, რომ ერთ-ერთი ყველაზე მძლავრი და ძლიერი მოდელია. მოგეხსენება წინაღილაკი საერთოდ გაუქმდა, მთლიანად ესე ვთქვათ iPhone X ანუ წინა მხარეს ეკრანი აქვს და ეკრანზე გვიწევს თითოეული სამუშაო შესრულება და სხვა ძალიან ბევრი ისეთი დეტალი დაემატა და ნიუანსი, რომელიც განსაკუთრებულს ხდის ნამდვილად ამ ტელეფონს ესე. მადლობა, ჩვენთან და დირექტლი იყო. მე აქვე მაყურებელს შევახსენებ, რომ ფასიკლებების სერია კომპანია iTechnics-ში უკვე დაწყებულია, ხოლო წინა სახელმწიფო და ახალი წლის დღეებში კიდევ უფრო მოიმატებს და უფრო მეტი საჩუქრები და ფასიკლებები გელოდებათ, ასე რომ შეგიძლიათ ესტუმროთ. მადლობა მარიამ ადამიანს, დარწმუნებული რომ კიდევ ბევრი სიურპრიზი იქნება უახლოეს დღეებში iTechnics-ისგან. ჩვენ სიურპრიზები გვაქვს მაყურებლისთვისაც, ოღონდ რეკლამის შემდეგ და საინტერესო სტუმრებით და თემებით, რა თქმა უნდა. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. გადაცემის სპონსორია ხალიქ ბანკი. ღაზახური ხალიქ ჯგუფის წევრი. თეგეტა მოტორსი, თეგეტას აკადემია. არც ყველა არის ახსენები თეგეტა მოტორსი, რატო ამაზე ცოტა რუხის სავაჭრო ცენტრმა ზუგდიდსა და სენაკის ახალგაზრდებისათვის ღია კარის დღე სასწავლო გაცნობი ტრეინინგი გამართა. სტუდენტები როგორც თეორიულ, ისე პრაქტიკულ ნაწილს გაეცნენ. სპეციალურად ამისთვის ანკი ჯოხაძე მათ სტუმრობდა და ნახოთ სიუჟეტი რა ხდებოდა რუხში. თეგეტა მოტორსის რუხის სასწავლო ცენტრმა ადგილობრივი მოსწავლეებისთვის და სტუდენტებისთვის გაცნობითი ხასიათის სასწავლო ტრენინგი გამართა. ტრენინგი ორად თეორიულ და პრაქტიკულ ნაწილებად იყო დაყოფილი. თეორიულ ნაწილში ბენეფიციარები თეგეტა მოტორსის საქმიანობას და იმ სამუშაო სპეციფიკას გაეცნენ, რომლის დაუფლება მათ სამომავლოდ შეეძლებათ. დღეს რუხში გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა, ხვდებით პოტენციურ ჩვენს მომავალ სტუდენტებს და ადამიანებს, ვინც შეიძლება ჩვენი კომპანიისთვის მომავალ წარმატებულ კადრებად გაიზარდონ. განვიხილოთ ზოგადად პერსპექტივას, პროფესიისას, ავტოინდუსტრიის სიახლეებს და სტუდენტებისთვის, მოსწავლეებისთვის და ყველა დაინტერესებული პირისთვის ვცდილობთ გქონდეს ამომწურავი ინფორმაცია თუ რა პერსპექტივა აქვს ავტომობილის სფეროს და ჩვენ კომპანიაში ზოგადად დასაქმებას. თეორიულ ნაწილთან ერთად სასწავლო ცენტრმა მოსწავლეებს პრაქტიკულადაც აჩვენა. არამედ ძირითადად საგარეო სექტორის მხრივ გაუმჯობესებას მივაწერდი მე ამას. ჩვენ ვაჩვენოთ უფრო მაღალი ეკონომიკური და ვიდრე ამას მთავრობა ელოდებოდა. წლის დასაწყისში ჩვენი მთავრობის პროგნოზი და ეროვნული ბანკის პროგნოზი იყო 4%, მაგრამ დაახლოებით 5%-მდე გაიზრდება ეკონომიკა. საერთაშორისო სავალუტო ფონდმა და სხვა ორგანიზაციებმაც გაზარდეს წლის განმავლობაში და ამას ძირითადად უკავშირებენ საგარეო სექტორს, როგორც აღნიშნეთ, მეზობელი ქვეყნები ეს არის თურქეთი, სომხეთი, უფრო სწრაფად იზრდებიან, სავარაუდოდ უფრო სწრაფად გაიზრდებიან ვიდრე ჩვენ 2017 წელს, დაახლოებით 6%-მდე იქნება ორივე ქვეყანაში ზრდა. ასევე რუსეთიც დადებით ეკონომიკურ ზრდას აჩვენებს 2016-ში და 2015-ში მათ მინუსი ჰქონდათ, კი ბატონო, და წელს პლუსში გავიდნენ. მხოლოდ აზერბაიჯანი არის ისეთი ქვეყანა, რომელიც ალბათ მინუსში უარყოფით ეკონომიკურ ზრდას აჩვენებს წელს. ანუ ჯამში რო ვთქვათ, საგარეო სექტორი არის ჩვენთვის ხელსაყრელი და ამან გამოიწვია ზუსტად ის, რომ მნიშვნელოვანი ზრდა გვაქვს სავაჭრო ბრუნვაში, როგორც ექსპორტი, ასევე იმპორტი არის გაზრდილი და ექსპორტი უფრო სწრაფად გაიზარდა ვიდრე იმპორტი, რაც გამოიწვია ის, რომ სავაჭრო დეფიციტი შემცირდა. აქ მინდა ასევე აღვნიშნო, რომ გვაქვს რამდენიმე საშიშროება, ჩემს რომელსაც უნდა დავაკვირდეთ 2018 წელს და მომავალში ამ კუთხით, ეს არის დაბალი საექსპორტო დივერსიფიკაცია, ამ სასაქონლო დივერსიფიკაცია, იმიტომ რომ დაახლოებით 30-35% მოდის ფეროშენადნობებზე და სპილენძის ექსპორტზე და რეექსპორტზე და ჩვენ ძალიან ვართ დამოკიდებული ამ ორი რესურსის სოფლიო ფასებზე და თუ როგორ შეიცვლება ეს სოფლიო ფასები. წელს ჰქონდა ამ მადნებზე ფასების ზრდა, რამაც გაზარდა
თანხმობრივი მოცულობა, მაგრამ რაღაცაც რო დავაზუსტოთ, ანუ ეს ეკონომიკური ზრდა მაინც რა ხომ ამბობთ, რომ სამეზობლოს ჩვენ სავაჭრო პარტნიორებს აქვთ ეკონომიკური ზრდა, მაინც გარემო ფაქტორებზე მოდის და არა იმ რეფორმებზე, რაც მთავრობამ გაატარა? ჩემი აზრით მეტწილად კი, იმიტომ რომ თუ საგარეო სექტორიდან გადავალთ, ანუ მაგალითად ეს სავაჭრო ბრუნვა გაიზარდა, როგორც თქვით, ასევე გაზრდილია ეს პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, ფულადი გზავნილები, თუ გადავალთ საშინაო ფაქტორებზე, ნახავთ რომ ჩემი აზრით აქ იყო როგორც დადებითმა და უარყოფითმა მხარეებმა ერთმანეთი შეიძლება გააბათილეს და დააბალანსეს. ანუ დადებით ცალსახად იყო მოგების გადასახადის რეფორმა ჩემი აზრით, ჩვენ მის შედეგებსაც ნაწილობრივ ხედავთ, მაგალითად საბიუჯეტო შემოსავლები მოგების გადასახადიდან არის შემცირებული, არა იმდენით, კი ბატონო, არა იმდენით, რამდენიც იყო პროგნოზირებული, მხოლოდ 200 მილიონი ლარით, მაგრამ ასევე თუ დავაკვირდებით, მაგალითად პირდაპირ უცხოური ინვესტიციებში რეინვესტირების წილი არის რეკორდულად გაზრდილი 40-50%-მდე, რაც ამბობს იმას, გვეუბნება იმას, რომ მოგების გადასახადი ამუშავთ. მაგრამ მეორე მხრივ, როგორც თქვი, ეს იყო თუ რის ხარჯზე დავაბალანსეთ ის დანაკლისი, ასე აღმოჩნდა რომ საერთო დანაკლისი არ გვექნებოდა წლის ბოლოს, ანუ 300 მილიონი ბიუჯეტში მოგვჭა პირიქით, ხომ? მაგრამ დავაფინანსეთ აქციზის გადასახადით და აქციზის გადასახადის ზრდით. აქაც არის პლუსები და მინუსები. პლუს ვხედავ მე ანუ აქციზი გაიზარდა თამბაქოზე და გაიზარდა ავტოიმპორტზე, რასაც მე ანუ დადებითი კუთხით უფრო ვუყურებ. ჯანდაცვის და ბუნების არა, მარტო ჯანდაცვის თვალსაზრისით, ანუ ვიცით რისთვის იყო ეს გაკეთებული რეალურად, ანუ საბიუჯეტო შემოსავლებისთვის, მაგრამ თქვენივე კვლევაში იყო რომ მოხმარება რომ შემცირდა, სამაგიეროდ გაიზარდა უფილტრო მაგის თქვა მინდოდა და უფილტრო სიგარეტზე სხვა აქციზის გადასახადია ბევრად უფრო ნაკლები და ამ სექტორს ჯერ ვერ ეხებიან, რადგანაც აქ უფრო ეროვნული მწარმოებელია და დაახლოებით 1000-მდე 1500-მდე ადამიანს დასაქმებულს მოიცავს ეს სექტორი ჩვენთან და ამიტომ სენსიტიური თემა არის და ასევე ბიზნესმაც ნახა გვერდისავლის საშუალება, ანუ იყიდება ცალკე უფილტრო სიგარეტები, ცალკე ფილტრები, მას აერთებენ და ამ კუთხით ფილტრიანი სიგარეტი გამოდის, რომელსაც ამ აქციის გვერდს უვლია. ანუ ჯანდაცვის გარდა ეკონომიკური იმპლიკაცია ამას დიდად არ ქო. გარდა იმისა, რომ მეტი შემოსავალი შევიდა, რომელიც პრინციპში არ ჭირდებოდათ, იმიტომ რომ მოგების გადასახადმა ისედაც უზღო ეს დეფიციტი. კი ბატონო, მაგრამ სამომავლოდ ნამდვილად ამ შემოსავლებს გამოვიყენებთ. თვითონ ანუ თამბაქოს რომ დაუბრუნდეთ, ასევე ჩემი აზრით ძალიან გაზრდილი არის კონტრაბანდის წილი, იმიტომ რომ ის შედეგი თუმცა ამის ოფიციალური სტატისტიკა არ გვაქვს რეალურად, იმიტომ რომ ამდენჯერმე გვინდოდა რომ შეგვედარებინა. ზუსტად მაგიტომ არის კონტრაბანდა ჩემი აზრით, რომ ოფიციალური სტატისტიკა არ გვაქვს. ანუ შეუძლებელია ეს მონაცემი, ანუ კონტრაბანდა რომ არ არსებობდეს, ამ მონაცემებზე დაკნობით ჩვენ ვამბობთ, რომ დაახლოებით 20%-ით 15-დან 20%-ად შემცირდა თამბაქოს მოხმარება, რაც ანუ სინამდვილეში რეალურად შეიძლება არ შემცირდა, უბრალოდ კონტრაბანდულს ვეწევით, რომელიც არ აღირიცხება, აღრიცხვიანობა შემცირდა და არა მოწევა. ესე იგი ჯანმრთელობასაც შეიძლება არ ვიცავთ, ან ვიცით რომ უფილტროების მოხმარება გაიზარდა. ეგ ვიცით, მაგრამ ანუ ამის მიგვარ რჩება ის სტატისტიკა, რომელიც არ ვიცით და ვერ ვაკვირდებით. ანუ შეიძლება მართალი იყოს, შეიძლება, მაგრამ ჩემი მეტილად ვერ შემცირდება ავტოპროდუქტებზე. კი ბატონო, მაგაზე მინდოდა გადასვლა, ანუ თქვათ ავტოიმპორტსაც რო შევეხოთ, აქ დადებითი არის ჩემი აზრით, მაგრამ აი არ ვეთანხმები აქციზის დას ავტოპროდუქტებზე, იმიტომ რომ ეს იყო დამატებითი ზეწოლა ინფლაციაზე. დამატებითი ზეწოლა ინფლაციაზე იმის გამო, რომ ჯერ თვითონ ანუ როგორც კატეგორია შედის, სატრანსპორტო კატეგორიაში შედის ნავთობპროდუქტები და საწვავი, ამან გამოიწვია ზრდა. მეორე ის რომ ირიბი ეფექტია, არაპირდაპირი ეფექტი, ტრანსპორტირების ხარჯი და სხვა წარმოების, ანუ რაღაც ფაქტორია, რომელსაც გამოიყენებს. იმპორტ-ექსპორტის ბალანსიც იქონია ხო გავლენა? სხვადასხვა კი, იმიტომ რომ სიგარეტისგან განსხვავებით, თუ სიგარეტის იმპორტს დავაკვირდებით, ოდნავ არის შემცირებული წინა წელთან შედარებით, მაგრამ თუ დავაკვირდებით ნავთობპროდუქტებს, ამ შემთხვევაში, ანუ თვითონ იმპორტზე ზეგავლენა ვერ ექნება, რადგანაც გადასახადს ხო, მაგრამ თანხმობრივად დაახლოებით 20%-ით არის გაზრდილი ეს იმპორტი საწვავების და იმის თქვა მინდა, რომ დაახლოებით 2.5% არის 6%-იან ინფლაციაში, რაც სავარაუდოდ დაფიქსირდება 2017 წელს და ჩემი აზრით
ინფლაცია იყო ერთ-ერთი გამოწვევა 2017 წელს. და ეროვნული ბანკის მონეტარულ პოლიტიკაზე, რომელთან დაკავშირებითაც ასევე შეგვიძლია რომ პრინციპში წლის ბოლოს შევაჯამოთ. ბოლო გადაწყვეტილებით 25 მე ასეთი პუნქტით იყო შეცვლილი. აქ იყო აზრი ორად გაყოფილი, სხვათა შორის დარგის სპეციალისტების, ზოგიერთი ელოდებოდა და გამართლებულად მიიჩნევდა, ზოგიერთისთვის ეს არ იყო სავალდებულო გადაწყვეტილება. როგორ ვიარეთ ინფლაციის ნაწილში? კითხვა რომ განავითაროთ ან საფრთხეებსაც ხო არ შეიცავს რომ მომავალ წელსაც ეროვნული ბანკი გაზრდის რეფინანსირების განაკვეთს, იმიტომ რომ ნუ რეფინანსირების განაკვეთს გაზრდა მოგეხსენებათ ფინანსებზე ხელმისაწვდომობას ამცირებს და ეკონომიკურ ზრდას ხელს უშლის. ანუ ხო არ ეს ინფლაციის მაღალი მაჩვენებელი რომელიც მივიღეთ, ხო არ გვაჯაჭვავს იმ პოლიტიკას, რომ კაცრ მონეტარულ პოლიტიკას მოკლედ, რომელიც შეზღუდავს ფინანსებზე ხელმისაწვდომას. ჩემი აზრით სულ სხვანაირი იქნება მონეტარული პოლიტიკა 2018 წელს და ეს როგორც თვითონ ეროვნული ბანკი აღნიშნავდა, წელს მაღალი ინფლაცია, ანუ დაახლოებით 6%-იანი ინფლაცია გვექნება ძირითადად ერთჯერადი ფაქტორების გამო. ანუ იმ აქციის გულისხმობენ აქ და თვითონ აქციის როგორც სიგარეტებზე, ასევე ავტოიმპორტზე, ასევე საწვავზე, რომ ამათი ეფექტი რომ დავითვალოთ ინფლაციაში, დაახლოებით ამ 6%-დან 2.5 პუნქტი მოდის წმინდად აქციზზე. თუ არ, მაგრამ არ არის დათვლილი ირიბი ეფექტი ამ საწვავის ზრდის. ანუ დაახლოებით შეიძლება 3.5% ამ 6-დან იყო ზუსტად ამ აქციზის გამო და როდესაც 2018 წელს ანუ ეს ეფექტი გაივლის, ინფლაცია უხეშად რომ ვთქვათ ამ 3.5%-ული პუნქტით შემცირდება და ეს ასევე 2017 წელს აი აქციზის ზრდა გამოიწვია ის რომ ასე ვთქვათ მონეტარული პოლიტიკა ოდნავ შეზღუდა, რადგანაც სანამ დაანონსდებოდა აქციზის ზრდა, მონეტარული პოლიტიკის შერბილებისკენ მიდიოდა ეროვნული ბანკი და ეს ჰქონდა დაანონსებული, რომ ნეიტრალურ დონემდე უნდა შეემცირებინა, ანუ დაახლოებით 5-6%-მდე უნდა შეემცირებინა, მაგრამ აი ხალხური ენით გაგვიაფებდა სესხებს და ასე ვთქვათ დააჩქარებდა ეკონომიკას, მაგრამ ამ შემთხვევაში მოხდა პირიქით. საპროცენტო განაკვეთი ოდნავ გაიზარდა, მაგრამ ეროვნული ბანკი ამბობდა არა იმის გამო რომ აქციზი გაიზარდა, ეს ერთჯერადი ფაქტორია, არამედ იმიტომ რომ გაჩნდა რისკი, ასე ვთქვათ, მოლოდინებზე ზეწოლა შეიძლება ქონოდა ამ ინფლაციას და მაღალ ინფლაციას და ასევე ლარის კურსის გაუფასურებას წლის ბოლოს, ანუ ერთთვიანი რომ და კიდევ რომელი საკითხი იყო თქვენთვის მნიშვნელოვანი, რომელიც 2017-დან შეგვიძლია გამოვაყენოთ? დედოლარიზაციის ასე ვთქვათ რეფორმა და გეგმა იყო ჩემი აზრით მნიშვნელოვანი. თავიდან ასე ვთქვათ არა ოპტიმისტურად ვიყავი განწყობილი გეგმის მიმართ და არადროული იყო ჩემი აზრით, მაგრამ აღმოჩნდა რომ ასე ვთქვათ დიდი ცვლილება არ აქონდა ფინანსურ ბაზარზე. თუ შევხედავთ, ანუ უარყოფითი რა იყო ის რომ საპროცენტო განაკვეთები ოდნავ გაიზარდა სესხებზე და საპროცენტო განაკვეთები გაიზრდება წელსაც, იმის გამო რომ უფრო ასე ვთქვათ რეგულირება გამკაცდა ეროვნული ბანკის მიერ რაღაც მოწყობილების პროგრამაში ვინ ჩაერთო, იმანაც დიდი მოგება ვერ ნახა ალბათ. იმანაც დიდი მოგება ზუსტად ეგ იყო რომ ანუ მოგების სანახავად არ იყო ეს პროგრამა, იყო სტაბილურობის განცდისთვის და ეს პროგრამა უნდა შევაფასოთ გრძელვადიან პერიოდში. ანუ მოკლევადიან პერიოდში ჩვენ მქონდა მომენტი, როდესაც ვთქვათ 5-6%-ული პუნქტით შემცირდა დოლარიზაცია სესხების. და ასევე ოდნავ შემცირდა დეპოზიტების დოლარიზაცია, მაგრამ ეს ასევე მიბმული იყო ლარის გამყარების პერიოდი იყო წლის დასაწყისში თუ გვახსოვს და ეს ბუნებრივი რამ არის, როდესაც ლარი მყარდება, უფრო ენდობი შენ ვალუტას. და ეს პროცესი შენელდა ბოლო თვეებში ლარის გაუფასურების გამო, მაგრამ მინდა აღვნიშნო რომ გრძელვადიან პერიოდში უეჭველი მივახცევთ, იმიტომ რომ ხელოვნური შეზღუდვებია, მაგალითად 100,000 ლარამდე ვერ ვიღებთ დოლარს სესხად, ხომ? უეჭველი მივახცევთ სესხების დოლარიზაციის შემცირებას, მაგრამ დეპოზიტების კუთხით გვექნება პრობლემა და იქნება ასე ისევ ამ სიგნალს არ უშვებთ, რომ ხალხო, აი ჩვენი ვალუტა ეს იმდენად არასანდოა, რომ აი ჩვენ კანონის ძალით გიბიძგებთ, რომ დოლარი არ ეყიდოთ. ესე არ აღიქმება ნეტა. ეს ძალიან ცივი თემაა, ზუსტად 15 წამი გვაქვს და უნდა ანუ არ ამგონია, მაგრამ ჩემი აზრით ეს უკეთესი არის, რომ სავალუტო რისკს აცილებს მომხმარებლებს.
ხმარებას და სავალუტო რისკი გადის ფინანსურ სექტორზე, რომელიც უფრო კარგად, ასე ვთქვათ, ჩვენ ბევრი საინტერესო თემა დაგვრჩა ძალიან და იმედი მაქვს, რომ მოვახერხებთ ამ კვირაში კიდევ შეხვედრას. კრიპტოვალუტებზე აუცილებლად უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ ეს არის მიმართულება, რომელიც აქვე ავიღოთ პირობა, რომ მოვლენ. კი, ამ თემაზე ავუცებ და მათ შორის ენერგეტიკის მოთხოვნაზე, მოხმარებაზე და შესაბამისად მიწოდებაზე. გიორგი მჟავანაძეს ICT-ის უფროს მკვლევარს მასპინძლობთ საქმიან დილაში და წლის ბოლოს აუცილებლად უნდა შევაჯამოთ GVP-ის საქმიანობა. თეთია ჩაფიჩაძე შემოგვერდება ახლა პირდაპირ ეთერში მის გარეშე აბა როგორ შეჯამდებოდა ამ კომპანიისთვის 2017. თეთია დილა მშვიდობის გისმენთ. დილა მშვიდობისა კიდევ ერთხელ ანა დიახ ამ წუთებში სასტუმრო რედისონში კომპანია Georgian Water and Power-ი თბილისის მოსახლეობას 2017 წლის ანგარიშს წარუდგენს, სადაც საუბარი იქნება იმ პროექტებზე, რომელიც მიმდინარე წლის განმავლობაში კომპანიამ განახორციელა. ასევე კომპანიის 4 მიმართულების ხელმძღვანელი დღევანდელ შეხვედრაზე ისაუბრებს სამომავლო გეგმებზე და იმ პროექტებზე, რომლის განხორციელებასაც ისინი მომდევნო წლების განმავლობაში აპირებენ. უფრო ვრცლად უკვე თემაზე საუბარს განვაგრძობთ კომპანიის გენერალურ დირექტორთან გიორგი ცხადაძესთან ერთად. მოგესალმებით. გიორგი, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. რომ გითხრათ, ჩვენ არაერთხელ შეგვიჯამებია თქვენი საქმიანობის შესახებ ინფორმაცია, თუმცა რომ გითხრათ კიდევ ერთხელ წლის განმავლობაში რა გაკეთდა, ჯამში რამდენი ინვესტიცია განხორციელდა და რამდენი ქუჩის რეაბილიტაცია მოესწრო. დიდი მადლობა დილა მშვიდობის, მადლობა მოწვევისთვის. კომპანიამ დანაპირები 2017 წელს სრულად განახორციელა. ჩვენ გავაკეთეთ 190 კილომეტრზე მეტი ქსელის რეაბილიტაცია, მოვაწყეთ 60 კილომეტრზე მეტი, ჯამში 250 კილომეტრი ახალი ქსელი. დავიწყეთ ორი დიდი პროექტი, ეს არის გარდაბნის გამწვენებების სრული რეაბილიტაცია და ბოდრონახეს მშენებლობა, რომელიც დასრულდება მომავალი წლის შუაში, ორივე პროექტი. რეაბილიტაციაზე ჩვენ დავხარჯეთ 80 მილიონ დოლარზე მეტი. მსგავსი მოცულობის ინვესტიცია არასდროს განახორციელებია კომპანიას წლის განმავლობაში. ასე რომ დანაპირების სრულად შევასრულეთ. ძალიან საინტერესო წელი იყო საკრედიტო რესურსების მიმართულებით. დიახ, ჩვენ მოვიზიდეთ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებიდან 100 მილიონ დოლარზე მეტი ინვესტიცია, ეს ლარში იყო ნომინირებული, რა თქმა უნდა ეს ჩვენ ეკონომიკას ხელს შეუწყობს და ეს რესურსი სრულად იქნა გამოყენებული ჩვენი ქსელების ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციაზე. როგორია სამომავლო გეგმები ამ შემთხვევაში რა თუ არის უკვე მოზიდული რაიმე სახსრები და რას გეგმავს? მომავალ 3 წელზე შემიძლია ვთქვა, რომ კომპანია 200 მილიონ დოლარზე მეტს დახარჯავს. ეს რა თქმა უნდა კომპანიის სტაბილურ სისტემურ განვითარებას ხელს შეუწყობს და უფრო საიმედო წყალმომარაგება ექნება დედაქალაქში. ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ. მე მაყურებელს ვეთყვი, რომ დღევანდელი ანგარიში რედისონში ამ წუთებში იწყება და მას თბილისის საკრებულოს თავმჯდომარე გიორგი ტყემალაძე, ასევე ეკონომიკის ექსპერტები და ჟურნალისტები ესწრებიან. მადლობა თათია ჩაფიჩაძეს, მადლობა Georgian Water and Power-ს, რა თქმა უნდა, რომ ამ პრეზენტაციის დროსაც გამონახეს დრო და საქმიანი დილის მაყურებლისთვის ასევე კიდევ ერთხელ შეაჯამეს გასული, უკვე თითქმის გასული 2017 წელი, 2018-ში ბევრი საინტერესო სიახლე გელოდებათ, რა თქმა უნდა, მათგან და ჩვენგანაც საქმიანი დილისგან, თუმცა ბიზნეს მედია საქართველოს ჯერ ისევ აგრძელებს კონტურის მუშაობას. მთელი კვირის განმავლობაში ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი გვექნება, ახლა კი სულ რამდენიმე წუთში კვანცალაღიძის ქალების ნარატივი გელოდებათ და საქმის კურსში თავარი ეკონომიკური და ბიზნეს სიახლეების ბექაბაცი გადაჭაგაყენებს ზუსტად 3-ს და რა თქმა უნდა საღამოს შემაჯამებელი ეთერით. მე ხვალ უნდა გემშვიდობებით და ბედნიერ დღეს გისურვებთ.